გამარჯობა. სიკეთე უსურვოთ ერთმანეთს. ფიქრია მოძრაობული მომავალია. ეს არის ჩვენი გადაცემა, რომელიც ყოველ სამშაბათს გადის ტელევიზია ქართული ტივის ეთერით. მადლობა იმისთვის, რომ არსებობს ასეთ ტელევიზია, სადაც თავისუფლად შეიძლება უსმინოთ იმ ადამიანებს, რომლებიც მართლაც ფიქრობენ მომავალზე. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ მეცნიერთა ძალიან ძლიერი შემადგენლობიდან მოვიყვანო ვთხოვ ადამიანებს, რომ მოვიდნენ ამ გადაცემაში და ძალიან მარტივი გათვლა მაქვს გაკეთებული. პირველი ის, რომ რეალურად პარტიებში და პოლიტიკაში დღეს ზნეობის დიდი დეფიციტია, ეს ერთის მხრივ. ზნეობრივ ადამიანებში არის მიუღებლობა პარტიების, ეს ერთი ნაწილია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი და გამოკვეთილი ნაწილი არის ის, რომ ძალიან დიდი მოღვაწეები, დიდი ძველი ეპოქიდან მომდინარე, ჩვენს ცენტრთან რიცხვამდე, ჩემდგომდე, ყველაში ყველაზე კარგად ეს მაინც ჩერჩილმა გამოხატა, რომელმაც თქვა, რომ რა განსხვავება მეცნიერსა და პოლიტიკოსს შორის. მეცნიერი ფიქრობს ქვეყნის მომავალზე, პოლიტიკოსი არჩევნებს. აი ჩვენ სწორედ არჩევნებზე ფიქრმა დაგუპა და დაგუპა იმან, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პიროვნება უფრთხის პოლიტიკას, არ უნდა პოლიტიკაში ყოფნა და ამით ვერ ხვდება იმას, ნუ შეიძლება ხვდება, მაგრამ არ უნდა მონაწილეობა ყოველ შემთხვევაში, რომ რაც უფრო ნაკლებად მიდიან საინტერესო ადამიანები პოლიტიკაში, მით უფრო უინტერესონი გარბიან პოლიტიკისგან და რეალურად პოლიტიკა იქცა დღეს უინტერესო ადამიანთა დიდსაკრებულოდ, სადაც მთავარი გახდა ფული. ყველაფერი ამის გამო ჩვენ დღეს ვხვდებით ფულის უფლების ქვეყანაში და მაშინ, როდესაც მეცნიერების წინადადება რა არის, რომ ვიცხოვროთ ნიჭის უფლების ქვეყანაში. ძალიან კარგი მეცნიერთა კონგრესში ძალიან კარგი პოზიცია არის ჩამოყალიბებული, რომ ესე იგი ამ პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა უნდა დასრულდეს და დაიწყოს მეცნიერების ერა. რამდენიმე წინა გადაცემაში მე ერთი 20-მდე წიგნით მოვედი აქ. და ძალიან საინტერესო გადაცემა, მადლობა ყველას, ვინც ნახა. ვისაც მოგეცემათ საშუალება, დაუბრუნდით იმ გადაცემას, იმიტომ რომ აი მე მიამაყება ის, როგორც ქართველს, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს, რომ ასეთი საინტერესო მიმართულებებია უკვე ქართულ მეცნიერებაში, რომელთაც ქვეყნის გარეთ უკვე აქცევენ ყურადღებას, ვიდრე ქვეყნის შიგნით. მე მაშინ ვისაუბრე იმ შეხვედრაზე, ვისაუბრე ბატონ ამირან აბციაურთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ჩემი სტუმარია, ამ გადაცემის სტუმარია. ვინ არის ამირან აბციაური? ამირან აბციაური არის მეცნიერების დოქტორი, ეკოლოგიის მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი, პიროვნება, რომელსაც ძალიან დიდი კონტაქტები აქვს მსოფლიოში ცნობილ მეცნიერებთან თავის მიმართულებით, პიროვნება, რომელმაც ძალიან საინტერესო ინსტიტუტი დააფუძნა საქართველოში, სამწუხაროდ გაუქმეს, მაგრამ სომეხმა კოლეგებმა იცოდნენ რა ეს და უცხოეთში ძალიან ბევრმა, ამიტომ უცხოეთში აქვს დაფუძნებული უკვე ეს ინსტიტუტი, საქართველოში კი ხელი შეშლის მეტი არაფერი გაუკეთეს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არის პიროვნება, ხშირად მე მაგალითი მომაქვს, რომ აი პიროვნება, რომელმაც თავის კოლეგებთან, მეგობრებთან ერთად თეორიულად დაასაბუთა, რომ ჰაერისგან შეიძლება ელექტროენერგიის მიღება, ანუ მან რამდენიმე წელი წინ მითხრა ხატოვანი ნათქომია ვიყენებ ხშირად, რომ ბაღაკები იყიღინებენო აი ამ ესე იგი ნავთობსადენებსა და გასადენებში, თუ მეცნიერებს მოუსმენენ, არავის აღარ ჭირდება ესო და რეალურად წიგნი, რომელიც აეგერ მიჭირავს ხელში, ეს არის უაღრესად ძლიერი მეცნიერული ნაშრომი. არა ესე იგი წონასწორებული არა? არა წონასწორული თერმოდინამიკა, ნუ წარმოიდგინეთ რა სახელწოდებად ქართულ კაცს აქვს გაკეთებული ესეთი ნაშრომი. მან ძალიან ბევრი თეორია განავითარა და ამას უცხოელი მეცნიერები აღიარებენ და მისი ამ წიგნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია არის როგორ გამოიყენოთ ბუნების სითბო, ბუნებრივი სითბო. კი არ ვიმოქმედოთ ბუნებაზე, ცვლილებები კი არ გავაკეთოთ, როგორც ხდება დღეს ძალიან ბევრი, ნუ ჩინეთში და სხვაგან არის, რომ ახდენენ ზემოქმედებას ბუნებაზე და ალბათ ბატონი ამირანი ისაუბრებს ამაზე და შემაშინებელი პროგნოზი აქვს მას, თუ რაღაც სხვა დამოკიდებულებები, ეს დამოკიდებულებები არ შეიცვალა. და მე ვამბობ, რომ ძალიან ბევრი ტიტული აქვს მას, ძალიან ბევრი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არიან საინტერესო მეცნიერები, მაგრამ ძალიან ცოტა მეცნიერი საზოგადო მოღვაწე.
ბატონი ამირანი აი მეცნიერებასთან ერთად თავის დარგში რო ერთ-ერთი გამორჩეული პროფესიონალი და სპეციალისტია, რომ თეორიული მისი ნაშრომები აღიარებულია ქვეყნის გარეთ უფრო მეტად ვიდრე ქვეყნის შიგნით, ყველაფერთან ერთად არის საზოგადო მოღვაწე. მეცნიერთა კონგრესის ერთ-ერთი, როგორც იტყვიან, საყდენი პიროვნება და მის სიტყვას ძალიან დიდი წონა აქვს მეცნიერთა კონგრესში. მე ადრე მქონდა საშუალება, რომ ამ გადაცემაში მომეწვია, მაგრამ დღეს განსაკუთრებულია და ბატონო ამირან, ამას ხაზგასმით ვამბობ რატომ დღეს. პირველი, თქვენ ხართ არატრადიციული, ესე იგი აი ამ ენერგეტიკის ერთ-ერთი დიდი მიმდევარი და არამარტო საქართველოში, რომელიც დღეს მსოფლიოს ჭირდება, ქვეყანას ჭირდება და რომელზეც ძალიან ცნობილი მეცნიერები მუშაობენ. ეს ერთ-ერთი უდიდესი მიმართულება, ეს ერთი საკითხი, რომლის გამოც და ჩვენთან, აი ჩვენ ძალიან სერიოზული გამოსვლები ჰქონდა, როდესაც საუბრობდით რიონის ხეობაზე და თქვენ იყავით ერთ-ერთი გამორჩეული მეცნიერი, რომელიც ასაბუთებდით იმას, რომ აბსურდია ის, რაც კეთდება იქ, შეიძლება გაცილებით მეტი ენერგიის მიღება სხვა წესით, როდესაც ბუნებაზე ესეთ ზემოქმედება არ მოხდეს. თქვენ მაინც ბუნებრივი დიდი ცვლილებების მომხრე კი არ ხართ, თქვენ ხართ ბუნების კანონების მომხრე, ძალიან განსხვავებული, ესე იგი მეცნიერი, რომელიც ბუნების კანონებს აღიარებს და ამბობს იმას, რომ ბუნების კანონი უფრო დიდია და ყოველი მეცნიერი, რომელიც ბუნების კანონზომიერებებზე ახდენს გავლენას, ის მძიმე მდგომარეობაში აყენებს ბუნებასაც და ხალხსაც. ასე რომ ჩვენ იშვიათ გამონაკლისთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში და ეს ამიტომ ეს ხაზგასმა ამიტომ გავაკეთე. ისევ გაწოცხდა ბატონო ამირან მოსაზრებები, რომ რაღაც დიდი ხესები და ბევრი სხვა რამ ისე მოუბრუნდეთ ამას, რომელიც მე ძალიან მაშინებს, ეს ერთი ნაწილია. მეორე ნაწილი არის ის, რომ როგორც თქვენ საზოგადო მოღვაწე, აკეთებ ძალიან კარგ ანალიზს საზოგადოებაში მიმდინარე პროცესების. ამის წინ თქვენი გამოსვლა მეცნიერთა კონგრესის ესე იგი ოთხშაბათის შეხვედრაზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენი ეს მიღებულია, მით უფრო რომ თქვენ როგორც მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტმა თქვენს კოლეგებთან ერთად წერილიც კი გააკეთეთ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის და ქალბატონი ბითაძე არა სწორად ვამბობ პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის ქალბატონ მაია ბითაძის სახელზე. მე უნდა გითხრათ, რომ მე ამას აქ სერიოზული ანალიზები ამ გაკეთებული მე გადავხედე და აი მიხარია, რომ თქვა არიან მეცნიერები, რომელსაც აი ესე საზოგადოებრივი ჟღერადობა მიცენ იმას, რაც დღეს აუცილებელია ქვეყნისთვის. ბატონო ამირან, ძიმე მდგომარეობა, ჩვენ იმასაც კი ვხედავთ, რომ ბუნებაზე ზემოქმედება არამარტო იმით ხდება, რაც თქვენ ყველაზე უნდა გაწუხებდათ. უკვე ჩვენ ნახეთ, რომ რაჭაში ეხლა ერთი ხომ იბრძოდით და კიდე საბრძოლია, როგორც ზემელია, როგორც ჩანს რიონის ხეობის დაცვა, მაგრამ რაჭაში უკვე ღიად დაიწყეს მოპოვება მარგანეცის. ეს არის უმძიმესი. მე ვიცი რა გავუკეთეს ჭიათურას, მე ვიცი რა მდგომარეობაშია ჭიათურა და ეხლა გზა გაკეთა, გამოსასვლელი გზა გაკეთა აქეთ და რეალურად ხედავთ იმას, რომ უკვე დაიწყეს შეტევა რაჭა მეჩხუმის და რაჭის ბუნებაზე, რომელიც უნიკალურია, ყველაფრით უნიკალურია, დაიწყეს შეტევა და ესე იგი ვიმეორებ, რომ ვითომ არ აგვაქვს სხვა საშუალებები ამდენი რამე დავაზიანოთ და ღია წესით არ მოიპოვოთ მარგანეცი. Ну მე არ ვიცი, თქვენ დარწმუნებული ვარ ხართ პუჩი და ჩვენ ამის თაობაზე ქონდა საუბარი. ერთ-ერთი მთავარი თემა არის კიდე ის, რომ რუსეთში მცხოვრებმა ერთმა ბიზნესმენმა ესე იგი იყიდა 100,000 თუ 120,000 ჰექტარი რაჭა-ლეჩხუმის და ეს ტყეები იყიდა და ისეთი განცხადება გააკეთა, რომ შეიძლება ადამიანი შეიძლება უბრალოდ რომ იტყვია, რომ მე აქ უნდა ჩამოვასახლო ის ხალხი იმ ერების წარმომადგენლები, რომელთაც კეთილი განწყობა აქვს საქართველოს მიმართო. წარმოიდგინეთ თქვენ ახლა, რომ სად უნდა ჩამოვასახლოს რაჭა-ლეჩხუმში, უნდა ჩამოვასახლოს უცხოტომელები. ამაში ჩვენ ძალიან გვინდა ურთიერთობა ყველასთან, მაგრამ ჩამოსახლება პირველად მოვისმინე, პირველად გავიგე ამის ისა და ასეთი ტერიტორია მიცეს კიდე მას და თანაც საზღვისპირა ზონია და ბევრი სხვა რამ. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც დღეს აი უბრალოდ მე როგორც თქვენ საზოგადო მოღვაწეს მინდა კითხოთ, რომ ჩვენ ამ თემებზე უნდა ვიკამათოთ, რომ მე მზად ვარო, აუ თქვა ზოგიერთ საკითხი არის, შეიძლება თქვენ არ დამეთანხმოთ, ну შეიძლება მე მქონდეს რაღაც განსაკუთრებული მოსაზრება, მაგრამ ამ დღეებში იმის შემდგომ რაც უნდა თქვა პირდაპირ, რომ
რეალურად ევროპის ევროპის მაღალი შელონებში და ამერიკის მაღალი შელონებში ხო კიდე კარგი როჯერ პრეზიდენტის დონეზე არ არის და რაღაც თავს იჭრიან საქართველოს ნაკავშირებით ამ სიტყვის რომ მნიშვნელობით ისეთი გამონათქვამებია უბრალოდ რეალურად ეს ძალიან შეურაცხყოფელია ჩვენი ქვეყნისთვის და შესაძლებელი გახდა ის რომ პრემიერ-მინისტრი წერილი დაეწერა მე ვამბობ იმას რომ პრემიერ-მინისტრი შეიძლება და წერილი დაეწერა მაგრამ არა ბიზნესმენიშვილი უნდა დაეცვა არამედ საკუთარი პრესტიჟი უნდა დაეცვა და ქვეყნის პრესტიჟი რომ დღეს რეალურად ევროკავშირმა გადაწყვეტილება მიიღო სადაც ჩაწერეს რომ ამ ქვეყანას თავრობა კი არ მართავს ამ ქვეყანას პარლამენტი კი არ მართავს ამ ქვეყანას მართავს სხვა ვინმე და ამ დროს პრემიერ-მინისტრი აგზავნის წერილს რომელიც აიცავს ბიზნესმენიშვილს და არიცავს საკუთარ ღირსებას იმიტომ რომ შეურაცხყოფილი ხარ ამ შემთხვევაში არა მარტო შენ როგორც პრემიერ-მინისტრი გეუბნებიან შენ არაფერი არ ხარ მე ვარ შეურაცხყოფილი როგორც იგით მოქალაქე ამ ქვეყნის იმიტომ რომ თავრობა რომელიც ყავს თურმე ეს არავინ არ არის პარლამენტი არავინ არ არის და სხვა მართავს ქვეყნის შეურაცხყოფა რა თქმა უნდა ქვეყნის შეურაცხყოფაც არის ამიტომ ჩვენ ეს თემა გვინდა დღეს როგორც შევძლებთ ამ იმას რომ ვისაუბროთ და აი ამავე დროს მინდა თქვა რომ აი იმის პარალელურად რაც აი ყველა საშინელი რა არის იმის პარალელურად რაც თქვა აი ამერიკა გადასარჩენი გახდა საქართველოში ევროპა გადასარჩენი გახდა საქართველოში ეხლა თქვენც და მეც ბევრს მოძრაობთ აა ვთქვი იყო წლები 10 წლის წინ 15 წლის წინ 20 წლის წინ როდესაც 80% ჰქონდა კეთილი განწყობა როგორც მინიმუმ ჰქონდა ევროპისა და ამერიკის მიმართ დღეს ეს მდგომარეობა რეალური მდგომარეობა ეს წონასწორობა სულად დარღვეულია დარღვეულია იქამდე რომ შეიძლება ვინც დარჩა იმაზე რომ ამერიკასა და ევროპაში არის გადარჩენა 10%-ია და ნუ შეიძლება რაღაც 4-5% მიაჩნია მე ძალიან მინდა რომ ეს პროცენტები დაბალი იყოს რა 4-5% მიაჩნია რომ თქვა რუსეთშია გადარჩენა ანუ 10-15% მიაჩნია რომ ამერიკასა და ევროპაშია გადარჩენა მე განსხვავებული ხედვა მაქვს და ჩვენ უმასიანთა კონგრესში ჩვენ ვამბობთ რომ გადარჩენა არის საქართველოში ქართულში ქართულგზაში ქართულგამწყობაში და ეს მისია საქართველოს აქვს და რაც უფრო ამას დაუბრუნდები ჩვენ მით უკეთესი და თურაშაულის პატრული ტყეში არ უნდა ეძებდეს პანტას ხშირად ვამბობ ამას და ვიმეორებ მაგრამ იმის ფონზე რაც გადასარჩენი გახდა და სერიოზულად ძლიერდება ანტიამერიკული განწყობები ქვეყანაში და ამას ხელს უწყობს ამერიკის ელჩის და სხვათა განცხადებები ძლიერდება ანტიევროპული როგორც იტყვიან მოქმედებები საქართველოში და ამას ხელს უწყობენ ევროპის წარმომადგენლები და პარლამენტია თუ სხვა რგოლები და ასე შემდგომ ამის ფონზე ძლიერდება რუსული განწყობის პოლიტიკოსთა აქტივობა ქვეყანაში ეს მიმაჩნია ყველაზე ძლიერ დამანგრეველ რამოთ და ამ მე მაგალითებს გეუბნებით ახლა თქვენ რომ აი ბოლო პერიოდში არა თუ ჩვენი კონგრესის ზოგიერთმა წევრებმაც კი მოიწონა აი როდესაც ითქვა იყო საუბარი იმაზე რომ აი ახლა ჩვენ რუსეთთან გჭირდება რაღაც განსაკუთრებული ის რომ წავიდე ერთ-ერთი პიროვნება მე გვარზე ავსაურე მე ვაპირებ რომ ეს პიროვნება მოიწვიო და ძალიან სერიოზული კამათი გქონდეს აქ რა დროს ბატონებო ლაპარაკი არის იმაზე რომ რუსეთი გადაგვარჩენს ამერიკა გადაგვარჩენს ევროპა გადაგვარჩენს თავისთავად ვერ გადაგვარჩენია ვერცელს და მძიმე მდგომარეობა აქვს და თქვენ ძალიან კარგად იცით რომ ევროპას მძიმე ზამთარი ელოდება და მძიმე ზამთარი ელოდება საერთოდ კაცობრიობას შიმშილი ბევრი რამ რომელიც მოსალოდნელია და აქ აგამოჩნდნენ ადამიანები რომლებიც თქვა რომლებიც ვაიმედებენ იმაში რომ აი ვიღაცა სხვა გიშველეს მე ვიყავი და ვრჩები იმაზე რომ საქართველოშია გადარჩენა კიდე ერთხელ ვიმეორებ ამას და გამოკვეთილად ვამბობ და ეს მაგალითი მოვიტანე იმიტომ რომ ამბობენ აი ეხლა სავიზო რეჟიმი მოიშლება და ეხლა თქვა ჩვენ მაგ ერგნეთი უნდა აღვადგინოთ ენგრეთის ერგნეთის ბაზრობა და რაღაც უნდა აღვადგინოთ მე გაოცებული ვარ უბრალოდ მინდა უკითხათ რომ მე აშკარად ხედავ რომ ყოველთვის დინების წინააღმდეგ მედია რა ეს გამოდის ეხლა ის რაც იმართებოდა პარლამენტის წინ ისინი მე მომბდი რომ მე ამის წინააღმდეგ გამოდივარ ეს აბსურდია ეს ევროპის კესვლა კი არა ევროპისკენ და დაცილება დღეს რეალურად არ ვიცი თქვენ გაიზიარებთ თუ არა მაგრამ მე გუშინ გადაცემაში ვთქვი და დღეს მინდა გავიმეორო რომ როგორც იქცევა ოპოზიცია
მაგ ამით დასტურდება რომ მათ არ უნდა რომ ჩვენ ევროპის ნაწილი გავხდეთ. როგორც იქცევა ხელისუფლება, მას არ უნდა, მასაც არ უნდა რომ ევროპის ნაწილი გავხდეთ, მაგრამ ხელისუფლება ძალიან ადვილად დააბრალებს ოპოზიციას, რომ თქვენს გამო არ მოხდითო და ისე გველოდება ჩვენ დიდი დაპირისპირება ქვეყანაში, რომელიც უკვე ომი იქნება და სხვა გამოსავალი აქ ვერ მოიძებნება. მე ჩემი პოზიცია იყო და რჩება, არ ვიცი, გაიზიარებთ, არ გაიზიარებთ. ერთხელ შესაძლოა ვაკეთებ, მაგრამ ვაკეთებ იმის გამო, რომ პრობლემები დაბრუნდა ძალიან ბევრი და მე ჩემი პოზიცია არის ასეთი, რომ დღეს ოპოზიციას თუ უნდა რომ ქვეყანა გავიდეს სამშვიდობო ხაზზე, ამ შემთხვევაში მორატორიუმი უნდა გამოაცხადოს ევროპასთან დაკავშირებულ საკითხებზე. 6 თვე უნდა თქვას, ხელისუფლება თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ ვართ გარანტი, რომ ეს ყველაფერი მოწოდ. არ გიშლით ხელს, თქვენ რაც გინდათ, გააკეთეთ, 6 თვე ჩვენ ვჩერდებით. ექსიტვე გაზდებთ ამის იმას. თუ გვინდა ჩვენ ომის გზას არ დავადგეთ, თუ გვინდა ჩვენ დაპირისპირება არ მივიღოთ, დღეს ოპოზიციას უნდა რომ გამართლეს მისი ნათქვამი, რომ ჩვენ ექსიტვის მერეც არ მიგვიღებენ. იგივე აწყობს როგორც ჩვენს ხელისუფლებასაც. ოპოზიცია ამას დააბრალებს ხელისუფლებას, ხელისუფლება ამას დააბრალებს ოპოზიციას. ორივე თითქოს და მართალი იქნება, სინამდვილეში ორთავენი მოქმედებენ ქვეყნის წინააღმდეგ. ჩემი პოზიცია აქაც ცნობილია, რომ დღეს ძლიერი პარტიები რომიდან ქვეყანაში ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ისინი გადგებოდნენ ქვეყზე და იტყოდნენ, რადგან ჩვენ ვერ მოძებნეთ საერთო ენა, რადგან ვერ შევძელით. მეცნიერება ამას ნიშნავს, რომ მეცნიერთა კონგრესმა ეს შეთავაზა სწორედ, რომ რადგან თქვენ ვერ მოძებნეთ საერთო ენა, მოდი გავიწიოთ ჩვენ ვერძე და მოუსმინოთ ამ მეცნიერებს და პიროვნებათა პარლამენტია და სხვა რაღაცა კი ბატონო, წავიდეთ ამ გზით და რაღაც, მაგრამ ნუ ხედავთ, რომ ეს განწყობა არ არის ამ პარტიებში. მე არ ვიცი თქვენი პოზიცია, მაგრამ დღეს ბიძინა ივანიშვილს კიდევ ერთხელ როგორც ეთქვიან, უდიდესი შანსი მიეცა იმისა, როგორც ოცნების დამფუძნებელი გამოვიდეს და თქვას, რომ მე ვარ ოცნების დამფუძნებელი და წუხვარ, რომ კოჰაბიტაციის პროცესი და ყველაფერი ვერ გაიგეს, ვერ გაგიგეს ქვეყნის ქვეყანაში და ვერც ქვეყნის გარეთ, და ამ დაპირისპირება აპოგიას აღწევს, აშკარაა, რომ ომისკენ მივდივართ ქვეყნის შიგნით. და ამიტომ მე უარს ვამბობ, რომ აი მე მოუწოდებ ქართულ ოცნებას, რომ უარი თქვას არჩევნებში მონაწილეობაზე, მაგრამ ჩვენ ოცნება გავხდეთ იმის გარანტი, რომ ჩატარდება სუფთა პატიოსანი არჩევნები, ყველას ექნება როგორც ეთქვიან ერთნაირი სასტარტო მოედანი. ამაში ქვეყნის გადარჩენაც არის, ბიძინას გადარჩენაც არის, პარტიების გადარჩენაც არის. ჩვენ იმას ხვარ რომ დაიშალეთ პარტიები, გაჩერდით რა, ცოტა ხნით. ეს მილებული პრაქტიკაა, თქვენ მეცნიერებმა კარგად იცით, რომ როდესაც პარტიას არ გამოდის რაიმე მიდის ის პოლიტიკური გარკვეული პერიოდი, ერთი საარჩევნო პერიოდი, გადადგება პოლიტიკოსი, გადადგება პარტია. ეს არის დემოკრატია. ჩვენთან დღეს რეალურად არის ბრძოლა ერთი იმძვის ხელისუფლებაში ყოფნის შენარჩუნებისთვის და მეორე იმძვის, რომ გააგდოს ეს და მოვიდეს თვითონ. ბრძოლა ხელისუფლებისთვის ყოველთვის დამანგრეველია და აქ მეცნიერი ყოველთვის ამბობს, ვიბრძოლოთ მომავლის საქართველოსთვის. სიტყვა ამირან აქციევს. ძალიან პარტიოსპექტია საქართველოს ბატონ თემურ, ჩვენ უკვე საკმაოდ ასახში ვარ და მე შემიძლია ვთქვა, რომ ფაქტურად ვაკვირდებით იმას, თუ ნელ-ნელა როგორ აგორდა დედამიწაზე თითქოს პატარა კენჭი თანხმოების ერებს შორის, რასაც ქვია სეპარატიზმი მცირე ერების დონეზე, ლოკალური კონფლიქტები ჯერ ბალკანეთში, საქართველოში უფრო დიდ მასშტაბით, შემდეგ უკრაინაში და ამ პატარა აგორებულმა ესე ლოკალურმა კონფლიქტებმა ფაქტურად მთელი დედამიწა ჩაითრია. და ესე იგი ჩვენ ისე დიდ პროცესებში ვართ, რომ ესე იგი არის ძალიან დიდი საფრთხე იმისა, რომ ზაცვლირა მოხდეს, მაგრამ მეორე მხრივ არის დიდი შანსიც იმისა, რომ დედამიწა შეიცვალოს და რაღაც კაი რამე მოხდეს. იმიტომ რომ ნათქვამია, რომ რაც არ კლავს, ის გაზრდებს. ამიტომ თუ ეს ყველაფერი რაც ხდება, ჩვენ კარგი ნათქვამია, არ გაგვანადგურებს, ჩვენ დედამიწაზე რაც ხდება, ეს ყველაფერი მაშინ გაგვეჯანსებს და გაგვაძლიერებს. მთავარია აი ამ არაწონასწორულ პროცესს, ეს ზუსტად არაწონასწორულ რას ნიშნავს, როდესაც არაწონასწორულია სისტემა,
იქ ბევრი რამ სარისკოა, მაგრამ ეს უბრალოდ ესე ან ენერგია წარმოიქმნება. ხო, რაღაც ხდება, ესე ძველი განვითარება. ეს არის ეს ყევები არის ან განვითარება, ან არა და რაღაც მოხდება ისეთი რამ, იმიტომ რომ ნებისმიერ ცვლილებას ან ამაც ექსპონენციალური ხასიათი და შეუქცევარი, ან არა ხევის ხასიათი, რომელიც ნელ-ნელა ჩაფარება და გაწონაგდება ისე, რომ მიიღებს უფრო უკეთეს პოზიციას ეს სისტემა, ვიდრე დასაწყისში იყო. ამიტომ მე მინდა მჯეროდეს, რომ რაც ხდება დედამიწაზე, ის დასრულდება სასიკეთოდ. სამწუხაროდ, ჩვენ მცირე ერს არ შეუძ აქამდე არ შეეძლო უფრო სწორედ, აი რომ ჩვენი ქვეყანა გვემართა ჩვენ, მაგრამ რა კი დღეს ამ ყოფში დედამიწაზე ჩვენთვის ძალიან მაინცდამაინც არსალია და რა კი უკვე ჩაერთო ისეთი ძალები, რომლებიც უკვე აშკარად ავლენენ თავიანთ ხასიათს, უკვე დღეს ბევრმეს თავის სახელი დაერქვა. ჩვენ რამდენიმე თვის წინ ვერ გავდებოდით გვერდქვა ევროპარლამენტარებზე, აი ესენი რაღაცა ცუცად ცუცადია, ამდენიმე ვერ გალანძღავდა ესეთი სიტყვებით ამერიკის ეს როგორც ახლა ზოგიერთები ნაზღავენ, იმიტომ ბევრმეს უკვე როგორც ითქვა პანდორას ყუთი გაიხსნა და უკვე ადამიანები იწყებენ ბეორის სიმართლის ლაპარაკს, თუმცა ჯერ კიდევ ბეორის სათქმელი და სარკანდორას ხუთში ბოლოში იმედია. ხო, აი ეს სამი უკვას ეს ყველაფერი ზან რწული საკითხია და ამარონ დაროლობაში ჩვენ ქართველებმა უნდა მოძებნოთ სწორი გამოსავალი და რასთავორია ემოციები უნდა მოუწოდოთ, იმიტომ რომ ამ ორონტრეალში გადაშება მთელი ემოციების დონეზე და თავდავიწყებით ჩართვა ამ ემოციებში, ჩვენ ქვეყანას სიკეთეს არ მოუტანს, აი ზუსტად დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქროთ და ძალიან ქართული ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ, რომ ამ არასტაბილურ სამყაროდან ჩვენ გამოვიდეთ მინიმალურად დაზიანებული, გამარჯვებული თუ არა. ეს მინდა თქვა, ახლა მე ამ მხრივ ესე იგი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ხელისუფლება რაღაცნაირად სწორად წაიყვანს ამას და დაწყნარდება ხელისუფლებას და ოპოზიციას და მოუხმობენ გონს, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ როგორც კაცობრიობა, ესე ჩვენ გავდივართ ფაქტობრივად ბეწვის ხიდზე. და ეხლა რაიმე შეცდომების დაშვება იმის გამო, რომ ერთმანეთის ოპოზიციაში არიან და ერთმანეთის ჯინაზე აკეთებ ბევრს, არ შეიძლება. არ შეიძლება ერთმანეთის ჯინაზე ისეთი რამის გაკეთება, რაც ჩვენს ქვეყანაზე ჩვენ მომავალს დააზიანებს. აი ამ სიტუაციაში უნდა ითქვას კიდე შეგვიგულისხმოთ ბევრი სიმართლე იმის თაობაზე, რომ ხელისუფლება თვითონ არის ეკლექტური. ამ ხელისუფლებაში არიან შევარდნაძის რომელიმე მოხელეების, სააკაშვილის რომელიმე მოხელეების, ოცნების მიერ მოყვანილი ხალხის და ამ ხელისუფლებაში მე ვიცი თვითონ აი არ ძალიან ბევრი მოხელე ზის სახელმწიფო მოხელის კამზე და სინულეში ოპოზიციის მხარდამჭერია. ოპოზიცია ფაულად ზოგი ღიაკას ასკიმალავენ, ნუ ეს ეს სიტუაცია ამას კოჰაბიტაცია ფეთქო რა ვქია. ეს ესეთი სიტუაცია, ესეთი ჭრელი და აი ამ ჭრელ სიტუაციაში ძალიან ძნელია რომ ხელისუფალმა ესე იგი ის რასაც შეიფიქროს და გაიტანოს თუ საზოგადოების მხარდაჭერა არ იქნება და ხელისუფლებამ ორიენტაცია უნდა იყოს ის ჯანსაღ ზალებზე, რომელიც არ არის დაინტერესებული სკამით და არ არის პიროვნული ინტერესები მოსულ. ასეთი მეცნიერებაა, მაგრამ ვერ მოხერხდა ის, რომ აი ვთქვათ მეცნიერებას და აი მე ვხედავ, მე სისტემური კავშირი ძალიან ბევრ სფეროში, აი ახლა მე ვიცი სამა არის ეს საკითხები, რომ თვითონ ჩემ ინსტიტუტთან დაკავშირებით მიდის რაღაც პროცესები პროკურატურაში და ის რომ ორი წელს და ბაჭორი ზეგი დეტალი მინდა გავაკეთო, რომ თქვა რომ როდესაც პრემიერ-მინისტრი მივიდა პარლამენტში და მაშინ გამოვიდა იქ პარლამენტის თავმჯდომარეს მოადგილე სურათ ვაფოქა და პატონ ენუქიძემ რომ პრემიერს უთხარ რომ აი აგერ წერილი მივიღე ქუთაისელი მეცნიერების და აი ნახეთ როგორ არის აი რა მოგვიტანა ჩვენ ამ ესე იგი აი კოჰაბიტაციამ რა მოგვიტანა, წაიკითხეთ ზოდე რომ მივიდა ტრიბუნიდან და გადაცა პრემიერ-მინისტრს, სწორედ ის პიროვნება გახლავთ ბატონი ამირანაციო. აი ხო მე ვეხები ამ სიტუაციას, ესე იგი მიდის ძება და ფაქტობრივად როდესაც ერთ-ერთ გამომძიებელთან ვიყავი, მეკითხება ესე როგორ წამართვის ქონება და როგორ დაამიზიანებს ეს უნივერსიტეტი.
რომელიც მე მინდოდა ყოფილიყო ქუთაისში საინჟინრო განათლების ცენტრი, მას შემდეგ რაც დაიფურა ქუთაისის ტექნიკური უნივერსიტეტი და უამრავი ჩემი კოლეგა უმაღლესი რანგის სპეციალისტი ფაქტიურად დარჩა სამუშაოს გარეშე და აი ჩართო თქვენ დავსოთ ვიყავით პრეზიდენტთან და მე მქონდა წიგნი აეროდინამიკაში და ეგ ბატონი დავით ხენკელის შემთხვევით დახერა ჩემთვის და ხომ არის სპეციალისტი ვეძებო ვენტილაციურ დამიანგავსს და თურქები და რუსებს ჩამომკავს რომ ხელფასი მივცე დიდიო მანქანასაც დაუნიშნავ რომ გამიანგავშნო ვენტილაციის სისტემა საწარმოებს შესაძლოა ვაპროექტებოდა მაშინ გამახსენდა რომ ჩემ კათედრაზე რამდენიმე სპეციალისტი იყო უმაღლესი რანგის რომლებიც უკვე გარდაიცვალნენ და ჩვენ დღეს საძებარი გვაქვს აი ესეთი ელემენტარული რაღაცა საინჟინრო განკარგულება რომ გააკეთო საქართველოს უკვე აღარ აქვს სპეციალისტები და იზოლირებული ვართ უხაროთ სხვას აი ეს რომ ინტერვიუ ეს არ მინდო რამდენიმე მისულოთ გასულ მაშინ მე პრეზიდენტს უხარია მე მივხვდით ამას განათლების სისტემაში ინტერვიუ ესეთი დარგები რომელიც დაგხვდება ცუდად და აი ზუსტად აი ეს ინსტიტუტი რომ ესეთ საინჟინრო ინსტიტუტია პრჩემისტოს რომელიც იქ ბაზაზე დაფუძნდა ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე სასამე პროექტორი ვიყავი ხო და აი ამის ძიებაში არ და გამომძიებელს თან ძიება და მე მეკითხება რაღაცა მე ვთქვი ესე გააკეთეს თუ ესე და ბატონო ამირან რავა არაფერი არ მოუწონს ნაციონალების გაკეთებულიო ეს უკვე 2016 წელია და ესე იგი მივხვდი რომ ის არაფერს არ გამოიძიებდა ეს უბრალოდ დატოვეს გამომძიებელი გამომძიებელი უნდა როგორ არაფერი არ მოუწონს ნაციონალების გაკეთებულიო ეს არის პლუსი ამ ხელისუფლების რა თქმა უნდა ეს ყველა არ უნდა გაყარო მაგრამ მინუსიც არის იმიტომ რომ უნდა უთხრა ბატონებო მე თქვენ გტოვებთ მაგრამ მე მსახურები თქვენ პარტიას ემსახურეთ საქართველოს თქვენ უც თქვენსაც მე მსახურები და ნუ ჩემსაც ემსახურეთ ქვეყანას და როდესაც ზის ის ძველი გამომძიებელი და ისავს ფაქტიურად საოცარია მეც არ ვიცოდი არა რა არაფერი არ მოწოს ნაციონალურს ნაკე 2016 წელში მეუბნე და მივხვდი რომ ეს არ გამოიძიებს ამას და დღემდე ეს აკითხები აი ქონება საერთოდ ეს ესე სამართლად ამწოს სისტემაში ასეთი ვითარება ანალოგიური ვითარება ენერგეტიკაში სადაწყვეტილი 10 წლებია შეხედა პიროვნებები რომელსაც ენერგეტიკა ჩაგდებული ხელში და თავისთავად მე დაწუნებული ვარ რომ ესენი ეწევიან საბოტაჟს ქვეყნის წინაშე თვითონ თავობა უნდა მიხვდესო აი ესე ჭრელ ვითარებაში უნდა გააფრთხილოს ხალხი ბატონებო მე თქვენ არ ვიჭებთ მაგრამ დამთავრდეს ის რაც იყო და დღეიდა მიმუშავოთ კარგად ხო შეიძლება ასე გაფრთხილება როგორ იყო მაშინ აბა ფაშისტური გერმანია რომ დამარცხდა და ფაქტობრივად ყველა ჰიტლერის სამსახურში იყო მაგრამ ყველა კი არ დაუყრია მოსამართლეების იყვნენ, პროკურორების იყვნენ, ბევრი ისე ძირითადად ზედაეშელონი რომ დასაჯეს, რა თქმა უნდა, ზოგი დახურდეს კიდევ, დანარჩენებმა უბრალოდ აღიარა, რომ მე ამას აღარ ვიზამ, ამიერიდან და ახალი გერმანია აშენეს. ჩვენც ესე მასიურად ვერ დავეროთ ამოხელებს, მაგრამ ვინც არასწორს რამეს აკეთებს, ერთმან ერთხელდა სამუდამოდ მეთქვა, რომ დამთავრდა, ის იყო არასწორი და ხვალიდან ესე ვინანიებ და ხვალიდან მომსახურების სამშობლოს ნორმალურ ქვეყანაში პატმამირა თქვენი ცით ძალიან კარგად რომ საერთოდ სახელისუფლებო აპარატები დეპოლიტიზებულია და აპარატის მუშაკებს პროფესიონალებს მათთან ფორმდება ხელშეკრულება და მათ არ აქვს უფლება რომ რომელიმე პარტიის წევრი იყვნენ ამიტომ ძალიან ბევრ ქვეყანაში დემოკრატია რა არის დემოკრატია არის ის რომ აპარატში მუშაობს კაცი არ აინტერესებს მეერი გამგებელი თუ რაღაც გუბერნატორი ვინ იქნება ეხლა მაგალითად იაპონიაში ახალ გუბერნატორს შეუძლია მხოლოდ ძველი შემადგენლობის 4% შეცვლა და ისიც სასამართლოს წესით. წარმოიდგინეთ თქვენ როგორ აი ამიტომ მყარი ის ქვეყანა ჩვენთან ვინც მოვიდა გაუშვეს იქეთ და დღეს თქვენ არ ვიცი ხარ თუ არა ურში რომ აი მაგალითად ქუთაისის გეუბნებით 24 მილიონი ლარია წელიწადში ხელფასი რომელიც ბიუროკრატიისათვის გაიცემა მარტო ქუთაისში 24 მილიონი ماشي როდესაც 10-12 მილიონია მეცნიერებათა აკადემიას უფუსაზდებენ. თქვენ გესმით რა სტაბოფშია საქმე? 24 მილიონი ხელფასია ლაპარაკი, რომ დააჯამო მანქანები, ავეჯი, ყველაფერი ესე ვაქტოს კოლოსალური ციფრი ანუ ამ ქვეყანაში უფულობა კი არ არის. ამ ქვეყანაში ფული არ არის იმ ადგილზე, სადაც საქმეს გააკეთებს. ფულია პოლიტიკაში. რა ეს ფული არის ყველა პოლიტიკური, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც ამ ხელფასს იღებს 80% სამსახურში არ გადის,
არაფერს არ აკეთებს, სკამი არ აქვს, კაბინეტი არ აქვს, მაგრამ ერიცხება ფული, რასაც ჩვენ ვითმენთ, ეს კატასტროფაა. ეს არ გაუკეთებია ამ ხელისუფლებას. მოდის ნაციონალურ მოძრაობამ ეს აპოგიას მიაღწია იმ პერიოდში, მაგრამ ამათ არათუ შეანელეს, გააძლიერეს კიდე არა, ეხლა გამოდის კიდე მინისტრი და ამბობს 10%-ით გაიზრდება ყოველ წელს ვთქვათ ხელფასი სახელმწიფო აპარატებში. იმგრამ ატყვა ამაზე რო ფიქრობდა, მსჯელობ კნესის ხალხი გაჭირებისგან არ მინდა შორს წასვლა თუ სახელმწიფო აპარატებზეა ლაპარაკი. პირველი პარლამენტის წევრები, ანუ გამსახურდიას პარლამენტი შიმშილით კვდებიან ადამიანები. ერთი თეთრი 760 ლარიდან 560 ლარზე ჩამოუყვანეს, ხო, რომელიც ეძლებოდა. ნაცვლად იმისა, რომ ამერიკაში ამერიკის ვინც ხელი მოაწერა დამოუკიდებლობისაც, ამერიკის პრეზიდენტზე 1 დოლარით მეტი ეძლებოდა ხელფასი, ვიდრე ცოცხლები იყვნენ ისინი. ჩვენთან ამ ხალხს ყველას უთხრეს, რომ აი რატო გააკეთეთ ლამის არ ეს იცით რა ეს თქმა არის. რა გინდოთ ეს დამოუკიდებლობა რომ მოიტანათ ვერნა. ნაცვლად იმისა რომ ამ ხალხის მიმართ კეთილგანწყობა იყოს და ეხლა გოგაშვილი რომ დააპატიმრეს და გუშინ გადმოუციათ, თქვა გუშინ წინ არ ვიცი როდის, მაგრამ გადმოუციათ რა ქონებას ფლობს ის, ეს ვინ იყო? როდესაც მოვიდა ოცნება, მაშინ მუშაობდა ეს იყო ხორცის გამყიდველი იყო და არაფერ ქონება არ ქონდა რა. რეალურად ეს რო გახდა, ასე არ არის. ნაციონალური მოძრაობის, მისი ნაბლეჯი პარტიების, ოცნების, მე ასეთი მდიდარი პოლიტიკოსები მსოფლიოს რომელ ქვეყანაშია ვერ გეტყვით. პოლიტიკოსები არ არიან, ისინი უცხოეთში ვინც არიან პოლიტიკოსები არიან, ესენი არიან თვითმარკვე პოლიტიკოსები და არიან მდიდრები. საქართველოში ვერ ნახავთ მილიონერი მეცნიერს, იცნობთ? მე არ ვიცნობ. ნა იცნობ მილიონერ წერილს? მე არ ვიცნობ. იცნობ მილიონერ ხელოვანს, მუსიკოს? მის არ უნდა იყოს? მე არ ვიცნობ. მილიონერ ექიმს იცნობ? არ ვიცნობ. ლაპარაკი ექიმობით რო გახდა მილიონერი, მაგრამ ვიმეორებ, ვინც ვატყუებს რა არის საქართველოში, არ არის ელიტარული ბიზნესი, არის ყოფითი ბიზნესი, საჭმელი, ტელეფონი, საუბარი, ამაში მდიდრდებიან. ანუ საქართველოს მოსახლეობები ჯიბიდან ამოღებული პოლიტ მდიდრდებიან, ხო? რეალობა ხომ ეგ არის. როდესაც სახელმწიფო უშვებ იმას, რომ შენს ინტელიგენციაში ამის წინ ერთმა პიროვნება მითხრა, ძალიან დიდი ფიგურა არის საუკუნთია მესხიშვილის თეატრში ქუთაისში, თ მითხრა მან, რომ მე ხელფასი მაქვსო 900 ლარიო. ანუ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ დღეს რა მდგომარეობა. ახლა 900 ლარი ვიმე მოიწონს ამას, ითქვის კიდე დიდი ხელფასი ქონია, მაგრამ დღეს ხომ რეალურად 15000 ლარის ფარგლებში ადის დანამატებით და ყველაფრით თვეში უკვე სახელმწიფო მოხელეებს, მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელეებს რაც არის. ეს არ არის ავტონომია, თქვენ კი გამოდიხართ მეცნიერი ხართ და მესმის თქვენი ისა რომ აი სახელმწიფო ხელისუფლება ხელისუფლება სწორი ხართ ამაში, მაგრამ თქვენ მეცნიერებს გეკისრება პასუხისგებლობა იმაზე, რომ ხელისუფლებას უთხრათ, რომ ჩვენი რჩევებს თვალი თვალისწინებთ. მაშინ ასეთი ხელისუფლება არ მინდა, მაგრამ თუ თქვენ რჩევებს ითვალისწინებენ ამ მდგომარეობაში ვართ, მაშინ ასეთი მეცნიერება არ მინდა. კერგე წინოთ ეს, მაგრამ ჩემ ფორმულა ძალიან მარტივია და ეს არის ის, რაც მე როდესაც ქალაქის მერად მივიდი, მივედი მეცნიერებათა აკადემიაში და მათ უთხარი, თქვენი ბრალია ყველაფერი რაც ხდება მათ ქვეყანაში და გამირები რო შემხედა, მაშინ ძალიან ცნობილი პიროვნება იყო აკადემიის პრეზიდენტი და უდიდეს პატივს სცემდი მას, გამირები რო შემხედა, მოიწვია მე როცა უთხარი, მოიწვია ყველანი და მეთქვა გამეურო და გამიმეორე უთხარი, რომ თუ თქვენ ხელისუფლებას იმას ურჩევთ, რასაც ხელისუფლება აკეთებს, ვის შეიძლება ასეთი მეცნიერება? თუ თქვენ ხელისუფლებას ურჩევთ და ისინი ამას არ აკეთებენ, მაშინ ვის შეიძლება ასეთ ხელისუფლება? წყალგამყოფი გავლებულია. აი ბატონო, ზუსტად მოთხოვნა დავწერ ბატონო, თემო საუბარი, რომ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი რამ არის რადიკალურად შესაძლებელი და გასაზრდელი და თანაც ისე, რომ ეს არ წავდეს დესტაბილიზაციისკენ და ვაფოთი შედეგებისკენ. მაგრამ აი წარმოიდგინეთ ქვეყანა, რომელსაც აი პრო მე უყურები და რამდენი პოლიტიკოსი ხელი მოკიდეს, ისეთი ამბავი ატყდა საზოგადოებრივად. ახლა გამიგო, ჩვენ რომ მასიურად რაღაცა დავიწყოთ, რაღაცა რაღაცები გაუშვათ, ვიღაცები აქ ისეთი რაღაცა, ისე თუ ჩვენ ქვეყანას თვითონ არ მართავ და ვეკითხებით სხვებს, ისინი ამის უფლებას არ გვაძლევენ, მინიმალურ დონეზე საფასებენ. აი პიროვნება ამას არ შეეხო, ესე გააკეთეს, ესე ასეთნაირად მართოთ ქვეყანაში, მე რატო ვთქვი, რომ დღესაც ხდება ეს, ამ შეიძლება გვიშველოს, იმიტომ რომ დღეს უკვე ნელ-ნელა დაწყეთ სიმართლის ლაპარაკი.
ჩვენ ვერ ვეტავთ კოჰაბიტაციებს, საიდან მოვიდეს, გარდან დაგვაცალეს. ერ მოკიდეს ვიღაცას ერთ აშკარა მკვლელს, აშკარა დამნაშავეს და ატყდა, აი პოლიტიკურია ეს ისეთი, ევროკავშირში არ მიგიღებთ, იქ არ მიგიღებთ, აქ არ მიგიღებთ. ჩავიგდეთ ენა. ხო, ამით გარკვეულად ვიღაცემა კიდეც ისარგებლოს და ვიღაცა შეიძლება კიდევაც გაეხარდა, მაგრამ ვიღაცა შეიძლება კიდევაც უნდოდა, რომ ესე არ ყოფილიყო. მე რა თქმა უნდა, საზოგადოების ზაზინაცეს ეს არ მოწონდა. ჩვენ ქვეყანა ჩვენ უნდა გვეკუთვნოდეს პირველ რიგში, რომ ჩვენ ესეთი რაღაცები გავაკეთოთ. მე არ მიგდებს ყურს შემი ხელისუფალი, იმიტომ რომ მას ყურის დამრგებელი ყავს გარეთ. და როდესაც მას გარეთ არ ეყოლება ყურის დამრგებელი, მაშინ მოძებნის შეა. ბატონო ამირად ეხლა ყველაფერი თვითონ ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. ხო, ნუ ნუ გავამარტივებთ. უცხოთ იქცევა სწორად, იმით რომ უნდა ჩაგიგდოს ხელში, გაძლევს სესხებს, გაძლევს ფულს, გორკავს ამით და მიბმული ხარ მასზე. აი ამიტომ ძალიან რომელი ვინ წავიდა წინ სამხრეთ კორეა წავიდა ძლიერად, რა ქნა ყველანაირი საერთაშორისო ბანკებიდანგან გათავისუფლდა. უნგრეთმა რა ქნა გათავისუფლდა ყველაფერი, ანუ ვინც შეძლო რაღაც პოზიტივის გამოკვეთა გათავისუფლდა ამ ბანკებისაგან. საქართველოში პირიქითაა ვიდრე კილება, იმიტომ რომ ფულს ცეცხლებს იღებენ. საქართველოში ხო იცით რა არაფერი აკეთებს, რეალურად ცეცხლის აკეთებს ყველაფერი, რაც კეთდება კომუნიკაცია ქუჩაში, სოფელში რო გზა გადის, ისიც კი ცეცხლითაა. აღარ არის ლაპარაკი თავარ ტრასაზე, რომელზეც მიდის მუშაობა. ყველაფერი კანალიზაციაზე, ამაში, ამაზე იშოება ფული. ამის უკან აი გეუბნებით მე თქვენ, რომ ჭავჭავაძის პროსპექტი რაც დაჯდა, იმ ფულით 4ჯერ მეტი რამის გაკეთება შეიძლებოდა. ანუ ეს გახდა უკვე ამ უცხოეთიდან შემოსული ფული და ამავე დროს ჩვენ გვამონებს ის ფული და აკიდებ ვიმდიდრებს გარკვეულ ადამიანებს, რომლებიც უკვე აი როგორც იტყვიან, გეუფროსებიან. ხელისუფალი უფროსი ხო არ არის? ხელისუფალი არის მსახური. საქართველოში არის პირიქით გაგებული, ვიდრე მოსახლეობაში არ გაცნობიერდება ეს, ისე არ იქნება. და ახლა მარტივი რამე მინდა გითხრათ რა. ახლა თქვათ მე ვიყავი ქუთაისის მერი. თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ მე არ ვეკუებოდი ცენტრალურ ხელისუფლებას და მქონდა ჩემი განსაკუთრებული პოზიცია. მოწონდათ თუ არ მოწონდათ ეს უცხოელებს, დააკვირდით, მოწონდათ. ჩამოდიოდნენ ამერიკის ელჩი იყო თუ ნებისმიერი ყველა ქვეყნის ელჩი და ამბობდნენ, მოკლედ ჩემზე იყო საუბარი, რომ აი ეს, ანუ მე რომელიც არ უსმენდი არც უცხოეთის და არც იმ, როდესაც ეს მონახთები და რეალურად ჩემ ქვეყანას ამით აყენებ შეურაცხყოფას, არავითარი პრობლემა არ არის დღეს რეალურად ქვეყანამ ამოიღოს თქმა და თქვას, რომ ჩვენ მოგვეცით საშუალება განვითარდე მრავალფეროვნებაშია ჩვენი ერთობა და არა იმაში, რომ მე თქვენ დაგებს გავსოთ და თქვენნაირი გავხდეთ. მე რატო უნდა გავხდეთ თქვენნაირი? არც თქვენ არ უნდა გავხდეთ ჩემნაირი. მე ქართველი ვარ, ეს საქართველოა და თქვენ არ უნდა გინდოდეთ, რომ ვთქვათ, აი არ უნდა მეუბნებოდეთ იმას, რომ ჩაატარებია რუსთაველის პროსპექტზე ამას ეს გააკეთებია, თორე და ყველა ელჩი ერთდროულად და 15 პარტიას არ აიძულებდნენ და ხელს არ უნდა აწერიებდნენ და იმას უთხრეს, თუ ხელს არ მოაწერთ ამას, თქვენ ფულს არ მიიღებთ გარედან ტელევიზია შეუთხეს, თუ თქვენ არ დაუჭერთ ხარს იმას, რომ ჩატარდეს ეს, თქვენ ტელევიზიებში ფულს არ მიიღებთ, ეს რა უბედურებაა. ესე იგი, აი ხოლმე ჩვენ რასაც ვაპარაკობთ, ჩვენ რაუბობთ ყური გასავლელს, ამას ვაპარაკობთ დაწყებული ბრძანდებით, რომ ჩვენი ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილი ეგრევე დაგვიზახებს, თქვენ თუ არ გინდა გასავლეთ, ესე იგი ხარ პრორუსი, მაგრამ დიდი უბედურება არ არის. უბედურება ის არის, რომ იმათ ნათქვამს კიდე საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი სულ ასე აიყვავს და თუ საზოგადოება მომწირდება იმისათვის, რომ თქვას, რომ არა, მე მიჩვენია მოусმინო ისეთ პოლიტიკოს, ვინც დამოუკიდებლად აზროვნებს, აი ასეთი განწყობა რო შეიძლება. მაშინ ყველაფერი ამასაც აზროვნებს. აი როგორც მეცნიერს, როგორც მეცნიერს და საზოგადო მოღვაწეს მინდა გითხრა, რომ დღეს როგორც იქცევა ოპოზიცია, ამაში მილიარდები რომ დაეხარჯა რუსეთს და პუტინს, ამას ვერ შეძლებდა. მე თუ არ ხარჯავს ფულს და ესენი თავისი იმით დიდი უჭკოება ყოფილა კიდე. როგორც იქცევა ხელისუფლება, ეს ხაირივი ჭირდება ასეთი რუსეთს. ამიტომ მე არავის არ მეუბნები, მე ვაფრთხილებ და ვეუბნები, რომ ოპოზიციის და ხელისუფლების ქცევა ორთავე რუსულია. ნუ კონკრეტულ მაგალითს მინდა გითხრათ, გეუბნებით კონკრეტულ მაგალითს. როგორ ფიქრობთ თქვენ, დღეს ერგნეთზე შეიძლება ლაპარაკი იყოს ქვეყანაში, ვინმესგან მოისმინეთ რომელიმე პოლიტიკოსისგან კვეთრი გამოსვლა? გამოვიდა ერთ პოლიტიკოსს და თქვა, რომ ჩვენ ერგნეთი და რას ლაპარაკობთ ბატონო? ჯერ თუ სამოყვარე ქვეყანა ხარ, როგორ შეიძლება საზღვარი კონდეს მოღიარებული, ხო? ერგნეთი რას ნიშნავდა მაშინ იმ პერიოდში?
ის აკეთებდა რაღაც ფუნქციას იმ პერიოდში, შეიძლებოდა თქვა რაღაც პოზიტივის როლი შეესრულებია. დღეს როგორ შეიძლება ბატონებო, როგორ შეიძლება ეს გააკეთო, იმიტომ რომ რეალურად ერგნეთ იყო აგურის ხაობის აპოგია. დღეს რა ჭირდება რუსეთს? რუსეთს ჭირდება დღეს ერთი ღია ადგილი, სადაც აგურის ხავა შეიტანს თავის საქონელს, თავის პროდუქტს და ეს აქ ჩვენგან როგორ ჩვენი პროდუქტი, საქართველოს პროდუქტი ისეცავა უკვე გარეთ. ეს ამაზე დიდი რუსული პოლიტიკა გინახავთ თქვენ? ამიტომ მე იმის კი არ მეშინია, მე მიკვირს თქვენ რატო გეშინია თამის. მე იმის კი არ მეშინია, რომ ვინმე მიწოდოს, რომ მე დავიიყო ქართულ პოზიციაზე, თორე მე კიდეთხელ ვიმეორებ, როგორც ოპოზიცია იქცევა. არა, არა, თქვენ რომ მითხარით, რომ იმისია დაგიძახებენ ამას ისინიო. მე რა? აქ ვერ მეშინია. მე რა, ვერ გავიგე. ამის გამო შედეგი თუ არა, პრინციპებზე უნდა თქვათ უარი. პრინციპებზე არ უნდა თქვათ უარი, ხო? წარმოუდგენელია, წარმოუდგენელია ეს, რომ დღეს ვინმეს ვისაც საქართველოს უნდა, ქართული უნდა, მოუვიდეს აზრი იმის თაობაზე, რომ ერგნეთი აღვადგინოთ ძველი თუნდაც რაღაც სახეცვლილები. გამორიცხულია ბატონებო ეს. ჩვენ რამ დაგუბა? დაგუბა ასლან აბაშიძის იმ პოლიტიკამ, რომ საზღვარი იყო თურქეთთან ღია. და გაგვანადგურა. არ არის ქვეყნის სუბუქრეწულობა, არ არის ქვეყნის მეწოლობა, არ არის ავეჯი, არ არის არაფერი, განადგურდა ყველაფერი. სამაგიეროდ ჩვენი ყველაფერი წავიდა სიმდიდრე იქეთ და ესე იგი, ხო გახსოვთ როგორი იყო თურქეთი, არა? მე აბა ნახეთ მერტი ახლა, გვეუბნებიან მადლობა თქვენ, თქვენგან გამდიდრდით და თქვენ, ანუ თურქეთი რეალურად ფერზე დააყენა იმ სიმდიდრემ, რომელიც საბჭოთა კავშირს ჰქონდა საქართველოში, რომელიც გავიდა ჯართან, სილიკონგანუმი იყო თუ ფეროშენადობის, ისინი ყველაფერი თურქეთით მიდიოდა, თურქები ყიდიდნენ აღჯერ ძვირად, ვიდრე ჩვენები და დღესაც იგივე ხო? მე ვთქვი რომ ჩვენ უნდა მიაზრუნოთ ყოველგვარი გარე ინსტრუქციების გარეშე. ჩვენთან ძირითადად გარე ინსტრუქციებს იძლევა დასავლეთ. გავიგე, მაგრამ ხო საშიშია? არა, არა, მე ვერუს ამას ვამბობ, ესე იგი არ უნდა ვიყოთ, ესე იგი მე ამის თქმა არ მეშინია. მე ამას ვამბობ, ხო? მე არ მეშინია იმის თქმა, რომ ჩვენ უნდა მართავდეთ ჩვენ ქვეყანას თვითონ. მე არც იმის მეშინია, რომ ამას დაარქმევენ ოპოზიციის წარმომადგენლები პრორუსულ აზროვნებას. არც იმის მეშინია. მე მაშინებს და მაწუხებს ის, რომ ამას საზოგადოების დიდი ნაწილიც ასე აღიქვას. აი ეს არის, მე ეს ვთქვი, რომ ესაა ცუდი, როდესაც საზოგადოება ისე მოწამლეს და ისეთნაირი ზომბირება გაუკეთეს, რომ ამიტომ არის საჭირო ერთი ტელევიზია ბატონო ამირა, რომელსაც მე ამას ვლაპარაკო. კარგად მოგმეღეთ. მე არასდროს არ მეშინია, მე ვწუხობ. ძალიან მეშინია იმისო, ჩვენმა ნათქვამა არ დატოვოს ხმა მაღაზიებისა უდაბნოსა შინა ეს მაშინებს მე უნდა გითხრათ ბატონებო, რომ მე იმის მომხრევა, რომ სადაც ბატონმა ამირანმა ან კიდე ბატონი ვაში თუ სხვა ვინმე ამ წერილებს მიიტარებენ, ისეთი ხალხი აწერს ამ წერილებს ხელს, რომ ეს უნდა გინდოდეს შენს ოჯახში, უნდა იყოს როგორც სიმდიდრე, არა? აი ვთქვათ, ისეთი რამეები თხოვეს, ვთქვათ, რესტორანია, სავაჭრო ცენტრია რაღაცა, ეუბნებიან, რომ ერთი თეთრით მიეხმარე იმ საქმეს, რასაც ქვია თავისუფალი ტელევიზია იყოს და რაღაცა. თქვენ უდიდეს საქმეს აკეთებთ, ამბობთ. მე მინდა ერთი რამე კითხო თქვენ და თქვენგან მივიღო დასტური, ან ბგერდონ უარყავით. აი რომ დადიან უცხოეთში, თქვენ ხო ამბობთ უცხოეთთან ურთიერთობაზე, რომ დადიან უცხოეთში, თქვა თუნდაც ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ხო უნდა გაითვალისწინონ რა თქვენს მეცნიერთა კონგრესში. მეცნიერთა კონგრესმა თქვა, ვიდრე ჩვენ არ აღვაქვს ეროვნული დოქტრინა, ანუ ჩამოყალიბებული არ არის, ერთ გვერდზე შეიძლება დაიწეროს თავარი პრინციპები, ხო? ვიდრე ეს არა გვაქვს, თქვენ ბატონებო ასე ღიად და ასე პირდაპირ დადიხართ იქეთ, რა არის დაფსკროთ ეროვნული, რატო არ გინდათ? აა თქვენ გინდათ თავისუფლების ხარისხი გქონდეთ დიდი, რომ რაც გინდათ იმ ხელშეკრულებას მოაწეროთ ხელი გარეთ, იმიტომ არ გინდათ ეს ეროვნული დოქტრინა? არის სწორი, არ არის სწორი ხელისუფლება, რომელიც არ უჭერს მხარს ეროვნული დოქტრინის ჩამოყალიბება, სადაც ჩამოყალიბდება 10 15 20 21 პრინციპი, რომ ამას მე ჩვენ ვერ გადავალთ და დანარჩენებზე მზადავართ ვითანამშრომლოთ. გამორიცხულია, ხელისუფლება ის ხელისუფლება არ არის ამ ქვეყნის, მაგრამ ეხლა ნახეთ ოპოზიცია რას აკეთებს და რა არის, აი ვთქვათ, სუფთა როგორც იტყვიან ჯუნგლის კანონი ეს. მიდის ვიღაცა დასავლეთში, ჩაუშვებს იქიდან ბიზინამანეშურს თუ ვიღაცას, მიდის ვიღაცა ევროპაში, ვიღაცა მიდის ამერიკაში, ვიღაცა მიდის რუსეთში. მე გეკითხები თქვენ, მანდატი ვისაც არა აქვს, მანდატი
მანდატი არ ნიშნავს დეპუტატის მანდატი როგორც. მანდატი ნიშნავს იმას, რომ შენ შეიძლება შენი სუბიექტური აზრით კი არა, რაღაც გარკვეული ჯგუფის სახელით, თავრობის სახელით კი ბატონო, ან კიდევ ვთქვათ, ჩვენ რატომ პატრიარქმა გვითხრა უხუცესთა საბჭოო შეიქმნასო და თუ იქნებიან ეს ეროვნული კაცები და სახელმწიფო კაცები იქნებიან, მაგრამ ბევრი კი არა, საქართველოს 70-80 კაცი იმ პრინციპებით, რომელიც თქვენ ჩამოაყალიბეთ იგროიდან, ნუ 70-80 კაცი ვერ მოძებნენ, იმიტომ რომ ერთხელ რო არ უღალატრია და წესიერება და პატიოსნება და სულ საქართველოს და რომ იყო და ის უნდა იყოს, ან მაშინ ამ ასეთი გუნდის ის უნდა ქონდეს, რომ მანდატი უნდა ქონდეს, ან დიდი კონგრესი, რომელსაც ვაპირებთ, რომ ჩატარდეს, დიდი კონგრესის ის უნდა ქონდეს და ვთქვათ, რომ ამირან აქციაური თავის გუნდთან ერთად მუშაობს ამერიკაში. ამირან მეორე პიროვნება ვთქვათ, მუშაობს ევროპაში. მესამე მუშაობს რუსეთთან. კი ბატონო, თუ ამ მანდატს და ეს მანდატიც გათვლილი უნდა იყოს აზია, წავიდა კაცი და ჩამოვიდა იქედან და ერთნეთი გაიხსნება. ეს იქნება ვინ ჯერ ერთი ეს ყველა არის ვინც დაფინანსებულია ქვეყნის გარეთა რუსული პული აქვს მიღებული ამა სხვადასხვა იმით ხო კიდევ ჩვენი პოზიცია არის რომ ყველა გარეთა შემოსული ფული პოლიტიკაში აკეთებს იმ გუნდის საქმეს რომელიც აფინანსებს მას გაქვს სხვა აზრი მე ვარ იმაზეს რომ საქართველოში ესე იგი ყველა პოზიტიურად მოაზროვნე ადამიანი უნდა მიდეს ერთხელაც კონსენსუსამდე ყველა სოციალური პენა მათ შორის პირველ რიგში მეცნიერება და მე რამდენიმე გამოცხადე კიდევაც კონგრესსაც ჩვენ წევრებთან რომ ჩვენ საჭიროა დიდი სამეცნიერო ცენტრები აკადემია საქმისკურში ჩავაყენოთ იმ პროგრამის გარშემო რაც ჩვენ შემუშავებული ვართ და გავაფართო ოფიციალური მხარდაჭერა ამ ორგანიზაციებიდან ეთანხმებით ისორია ხელშემდგომ დაინახოს რომ ეს მეცნიერთა კონგრესი არ წარმოადგენს 30 თუ 100 კაცის თანამოაზრეების ერთობას არამედ ამათი პროგრამები გატარებულია ფილტრში ტექნიკურ უნივერსიტეტში ჯავახიშვილის უნივერსიტეტში სხვა ცენტრებში აკადემიაში და ეს უნდა იყოს ოფიციალურად მხარდაჭერული ისეთი შეკრული როგორც აი საერთო ეროვნული კონსენსუსის დონეზე ინტელიგენციის საუკეთესო ნაწილის მიერ რომ აქ ხელისუფლებამ დაინახო ზალა. გარდა ამისა, მე ვამბობ რომ ხელისუფლება არის ეკლექტური, იქ ეს სუსტი, როდესაც ხელისუფლება სუსტია თუნდაც იმიტომ რომ მას არ აქვს მანდატი არც გარდან თავისუფლები და გარდანაჩებულია და შიგნიდან შეგუჭილი იმიტომ რომ სხვადასხვა ძალებია სინამდვილეში და მათ შორის ხალ წარმოიდგინეთ თვითონ ოპოზიციაზე რამდენი ენერგია იხარჯება პარლამენტში აი ამ სისულებს რამხელა დრო რამხელა ეროვნული ენერგია იხარჯება ამ სისულებს კიდე кай ქვეყანა ვარ კიდე კარგად ვარ გეთეხმები აბაშვი არ გიყვარს კიდე კარგად ვარ ყოველ წელიწად ქართული გენი ჩვენი ყოფილა ძლიერი ნუ რასაც ამას უძლებ შეიძლება ხო და ეს სისულები უნდა ჩამოვიშოროთ ეს ეკლექტური ვინცა და ის ისეთ არის პრინციპები ისეთ როდესაც სხვადასხვანაირად აზროვნებს ხალხი კი შეუძლია იაზონო ყველა სხვადასხვანაირად მაგრამ ერთ რომში აი ჩვენა თქვა მიგო ხო ზეთარ ვემსახუროთ ქვეყანას და რა კლანებს და თუ არა მაშინ უნდა ვიღაცები მამლას როგორც არ უნდა ეწინოს დასავლეთ რუსეთს ვისაც არ უნდა ეწინოს თუ გააგზელებს მავნებლობას იმან პასუხი უნდა აგოს კაი ვაპატიე ძველი მაგრამ დავწოვეთ კიდევაც თანამდებობებზე, მაგრამ თუ აგძელებს ისე-ისე რაღაცნაირად ნუ მოგვერდება, მე ნურაფის და ეს გაიწმინდოს ეს ყველაფერი. ისეთნაირად რომ კიბა რაც არ უნდა თქვა დასავლეთ, მაგრამ ვინც არ უნდა თქვას, ჩვენ სახელმწიფო ჩვენ ხელშია, ხო? და ასეთი განწყობის შემოყალიბების შემთხვევაში, მე ხელისუფლების უმაღლესი ორგანოები თუ მაინც არასწორად წაიყვანენ ქვეყანას ჩვენ დახმარებას არ მიიღებენ და ამ პროცესებზე ვარ სიტყვიან, რა თქმა უნდა ესეთ ხელისუფლება არ არის ხელისუფლებაში ყოფნის, მაგრამ სინამდვილეში ჩვენი ხელისუფლება არ არის ლეგიტიმური ას გარდა, იმიტომ რომ რაღაცა ინსტრუქციები გვბოჭავენ და ქვემოდანაც გვბოჭავენ, თვითონ შიგნიდან შებოჭილია სხვადასხვა კანონები. ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვი, არ არის ლეგიტიმური ბევრი რამის. არა, ლეგიტიმური არა. არა, არა, გეთახმები თუნდაც იმ საარჩევნო იმით ბატონებო არ შეიძლება რომ ნახევარზე მეტი ადამიანი არჩევნებზე არ მოდიოდეს და ბევრი სხვა რამ, მაგრამ კიდე ლეგიტიმური რომ არ არის ეს ევროკავშირმა რა გადაწყვეტილებას მიიღო, თქვა რომ ხელისუფლება ვინც ხარ, თქვენ არაფერი არ ახერხებს სხვა კაცის მარტო. აი მაგათ თუკი ხელისუფლება, აი ჩვენ აი ამ დენ მეცნიერის ხელში გატარებული პროექტებს
კიდე მაინც უარყოფს, როდესაც ყველა ეს და მაინც უარყოფს, ხო? ესეთ ხალხგაჭერა ამხელა დიდ სოციალურ ფენას, რასაც ქვია ქართული მეცნიერება. მარტო ჩვენი ჯგუფი კი არა, მაგრამ ზოგადად. აი ჩვენ ხო ვაპირებთ ამ შემოდგომაზე რაღაც დიდი რაღაც ბატონო. აი რომ შევიკრათ მთლიანად ქართული ინტელიგენცია, რასაც ქვია დიდი უნივერსიტეტები და აკადემიები, ხო? და ერთიანაზე მოვიდეთ და ხელისუფლება იმასაც უარსეთქვის. მაშინ გამოსო მეცნიერ ხა ბატონი ამირანი შეეხო ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, უბრალოდ მეცნიერებთან ურთიერთობა ძნელიცაა და ადმინისტრაცია ძნელია, იმიტომ რომ არგუმენტირებულად უნდა გააკეთო ყველაფერი და აქ ისი არ არის რომ აი როგორც ვიღაცა უფროსი ითვის, არა, ყველა თვლის რომ მას თავისი პოზიცია მოსაზრება აქვს და არც და შეჯერებით ხდება სწორედ რაღაც გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ ხვალ და ამ დღეებში გადაწყვეტილება ბატონი ამირანი ვერ იქნება ხვალ ჩვენი მეცნიერთა კონგრესის პირდაპირ გადაცემით იქნება 7 საათზე ვერ იქნება, მაგრამ ის გადაწყვეტილებას ვიღებთ იმის თაობაზე რომ მოდი თავში თავარებ თქვა ჩვენ პატივი ვეცით ხელისუფლებას თავობას არ დავიწყეთ არავისთან ურთიერთობა და თქვით რომ გიგზავნით წერილს და ვითხოვთ შეხვედრას და დავწერეთ იქ მოდივართ პროგრამით. რა პროგრამაა ეს? ქვეყნის შეცვლის წინადადებებით მოდივართ. და თანაც ვითხოვთ მეცნიერები თქვენ ითხოვთ იმას, რომ არ მინდა ჩვენ ეს ღია შეხვედრები არაფერი. გვინდა ახლა თუ ამაზე მეცნიერები ხელისუფლება უარს ამბობს, ეს ხო თავისთავად ცუდია. მეორე გადაწყვეტილება, რომელსაც ვიღებთ ჩვენ ხვალ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ის, რომ ყველა სამეცნიერო მიმართულების ინსტიტუტს, უნივერსიტეტს და ასე შემდგომ კერძოა სახელმწიფო მნიშვნელობა არ აქვს და არა მარტო მათ ზოგიერთი სამედიცინო თუ შემოქმედებითი კავშირის მე ეგზამნება ხელმოწერით მეცნიერთა კონგრესის დიდი ბირთვის ხელმოწერით ეგზამნება დოკუმენტი და ეგზამნება 21 პუნქტიანი პროგრამა და იქნება მინიშნებული რომ ჩვენ ოქტომბრის ამა და ამ რიცხვში ვიკრიბებით და თქვენ სამ წარმომადგენელს 4-ს თუ 5-ს ველოდებით და შედგება დიდი შეკრება რომ დავიწყოთ დიდი კონფერენცია რომ ყველა სამეცნიერო დაწესებულება შემოქმედებითი კავშირი წარმოდგენილი იყოს, იმიტომ რომ ის მაინც მოიცავს ყველას და ყველაფერს ანალოგიურად პარტიებში გაგზავნულია, მაგრამ არავითარი რეაქცია იქ არ არის. ჩვენ ამ დღეებში და თქვენ ალბათ რომ დაბრუნდებით და დავგეგმავთ ისე რომ თქვენი მონაწილეობა გვინდა იქ რომ ჩვენ შევკრიბოთ ერთი 15-20 ძალიან ისეთი მეცნიერების წარმომადგენელი და შევიკრიბოთ რომ კიდევ ერთხელ გამოვიტანოთ ის პროექტი, რასაც ქვია პიროვნებათა პარლამენტი, რასაც ქვია პატრიარქის წინადადება, რომ შეიქმნა სახელმწიფო კაცების აგრეგულებდება, ეს ვერ გაიგო, ან კიდე არ უნდა გაიგოს ხელისუფლება, ამას ხელს არ უწყობს, ჩვენ არსად არ მოგცეს საშუალებას, რომ წაგვიკითხა რომ ხალხს გაეგო ბევრი რამ და ნუ ხა ეს, ოღონდ ეს მოძრაობები დაწყებულია უკვე და ამავე დროს თქვა ენერგეტიკაში თქვენ აკეთებთ ანალიზს, არის ერთი 30-40 მიმართულებით კეთდება ანალიზი ქვეყანაში არსებული მდგომარეობის, რომელიც დაისტამბება, გამოვიდა. ჩვენ ვიტყვით, რომ კი ბატონო, თქვენ რომ ლაპარაკობთ, რომ ქვეყანა წავიდა წინ, აი მეცნიერების ანალიზი არის ეს. და ეს იქნება გაკეთებული. რა ხდება სოფელში, რა ხდება განათლებაში, რა ხდება კულტურაში, რა ხდება მეცნიერებაში, რა ხდება სპორტში, რა ხდება ყველგან არის ომი, ჭიდაობა, ჭიდილი. ადამიანები ერთმანეთს აღარ ელაპარაკებიან, უკვე ოჯახებშია განხეთქილება, მეზობლებშია განხეთქილება, მეგობრებშია განხეთქილება. არავითარი გამაერთიანებელი არ მიდის არაფერი, ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ყობს და როგორაა ნათქვამი, ეშმაკი ყობს და უფალი აერთებსო და როგორ ჩანს ჩვენ ეშმაკის იმით მოქმედებთ და თანაც ერთ კიდე გადან კარგი გამონათქვამი არსებობს რომ ეშმაკი თამაშობს შენი თუ შეესწორად არაზროვნებ. ეგრე ჩვენ ადრე გქონდა ეს და დიდი მადლობა რომ გაიზიარეთ თქვენ და არ ის რომ საქართველოში ყველა ფიქრობს სიტყვის თავისუფლებაზე. სიტყვის თავისუფლება კი არა, ჯერ კიდევ ჩვენცენ დაგიცხვამდე იყო ლაპარაკი აზროვნების თავისუფლებაზე. რა გვინდა იმ ადამიანის სიტყვის თავისუფლება, რომელსაც აზროვნება არ აქვს თავისუფალი? ანუ ის იმართება რუსეთიდან, ის იმართება თურქეთიდან, ის იმართება ევროპიდან, ის იმართება ამერიკიდან და მოდის და გელაპარაკება სხვის ქართულად ლაპარაკობს თითქოს და გელაპარაკება თავისი აზრი არ აქვს. და ესე იგი ფულითაა გატენილი და ფულითი. ეხლა ჩვენ ვთქვით რომ საჭიროა რომ ესე იგი აზროვნების თავისუფლებაა მთავარი ქვეყანაში და აზროვნების თავისუფლება სადაც არის იქ არის სიტყვის თავისუფლების ფასი. იქ მოდის სწორედ ჩვენ ძალიან კარგი რამ არსებობს რომ კეთილი აზროვნება, კეთილი სიტყვა და კეთილი საქმე. როდის მოდის? როდესაც აზროვნებ თავისუფლად და თავისუფალი აზროვნები შეიძლება ცდებოდე არაფერი ამაში. თავისუფალი აზროვნება არ გამორიცხავს შეცდომას.
იმის დროს ვერ მეცნიერებსაც შეიძლება მეცნიერსაც შეიძლება მოვიდეს და ნებისმიერ სხვა ვინმე ზათას თეორია შეიცვალა რომელიც თითქოს ის გვეგონა უხევი და რაღაცის ერთი კაცი იყო რომელიც ამბობდა მაშინ დედამიწა ბრუნავსო ბევრმა იცოდა სხვადასხვა რომ ბრუნავდა მაგრამ ვერ გაბედა ბევრმა ამის თქმა რა ნუ ის მართალია დააწყვეს რაღაცა საშინელება და ისინი მაგრამ ვინ დარჩა ისტორიაში დარჩა მართალი კაცი ის კაცი აღმოჩნდა რომელიც ხო დედამიწა ბრუნავსო და მეცნიერების როლი სწორედ ეგ არის აი ამ შემთხვევაში და დავით აღმაშენებლის გზა არის სწორედ მეცნიერებაზე რა შექმნა და თუ ჩვენმა მეფემ ვინ ხავდა ხალხო რა თუ რა შავლის პატრონი კი არა რა გვემართება ნუ ესე იგი ვინ ხავ მეფე ხავდა რომელიც ომში წიგნებით მიდიოდა პტოლომეოსი არის ყველაზე დიდ წიგნობარი ან ბიბლიოთეკა ვინ შექმნა საბერძნეთის პირველი ბიბლიოთეკა იმას ადარებდნენ და ამბობდნენ ეს უფრო ძლიერი არისო ხო რა ესე იგი აკადემია შექმნა ზეცას აკვირდებოდა როდის ობსერვატორია შექმნა როდის რა გვაქვს ხალხო ჩვენ როგორ შეიძლება რომ ესე იგი მიწაზე გავერთხათ და ვიღაცა ფეხი მირახუროს თავში მირწას როგორ შეიძლება ჩვენ ხო არავის არ ვეჩქურთ ხო არავის არ ვეუბნებით რომ ჩვენ ვართ რაღაცა და ჩვენ ვართ ჩვენ ვამბობთ იმას რომ გვაცადეთ რა ქართულა ცხოვრება რა გვაცადეთ რა ჩვენ ჩვენს მეგობრებთან სომხებთან აზერბაიჯანელებთან ყველა ვინც კი არა ჩვენთან ძალიან კეთილგანწყობილი ვართ ამ ქვეყანაში გვაცადეთ რა ეხლა რაღაცას დაიწყებ ისე როგორც არ მოწონს რუსეთს აგიბუნდებს ეგეთ რაღაცას დაიწყებ რაღაცას რომელიც არ მოწონს იმას აგიბუნდებს აფხაზეთს აგიბუნდებს იმას და აი ასეთ მდგომარეობაში გვაცადეთ რა ამ ქვეყანაში ცხოვრება ისე როგორც ჩვენ კი არ მინდა როგორც ეს ტრადიციულად სამყაროსთვისაა კარგი არა სამყაროსთვის აი სტეინბეგის ეს უდიდესი წერალი ამერიკელი არა მან გამოაქვეყნა და ჩემს ფეისბუქზე დებს ახლა ფეისბუქ გვერდზე რომ მან გამოაქვეყნა როცა ჩამოვიდა აღარ მოხსენს რომელი წელი იყო ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს შემოიარა მთელი საბჭოთა კავშირი და ამბობს რომ ერთადერთი ხალხი რომლის მიმართაც ყველგან ნახეთ კეთილი განწყობა უკრაინაში ბელორუსიაში ბალტიისპირეთში ციმბირში ნუ ნებისმიერ კუთხე კულტურში ეს არის საქართველო მერე თვითონ ამბობს საქართველოს ყოფნის შედეგებს გასაოცარი რამეები აქვს ამ გვაცადეთ რა ხალხო რა კარგის მეტი არაფერი მიგვიცია ამ იმისთვის და რა ყველა გვეუფროსება თიც გიქნებს ყველა გეჩხუბება მაგრამ თიც გიქნებს იმის მიხედვით რამდენადაც ჩვენ თავდახრილი ხარ გაჩერებული ეს როგორ შეიძლება რომ ასე ყველაზე სული და შეურაცხყოფელი არის ის რომ ჩვენ საზოგადოებაში არის პოლიტიკოსების გარკვეული ნაწილი რომელიც თვლის რომ მათგარეშე საქართველოს არსებობა მათ ხელისუფლებაში ყოფნის გარეშე საქართველოს ის არის აბსოლუტობა არ შეიძლება მათ გონიათ ისინი რომ ყველაზე ჭკვიანები და თუ ისინი არიქმნებიან და უკვე ზოგიერთები ათეული წელიწადია პარლამენტებში დაბერდნენ ზოგიერთები უმაღლეს ხელისუფლებაში კიდევ არის აი ვიცით ვინც არიან და მიუხედავად იმისა რომ ძალიან სერიოზული შესრულები დანაშაულს ჩაიდინებს ტერიტორიების დაკარგვას მათხებში მეორე ამ ხელისუფლების და საქართველოს უნდას ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარეს რო ოპოზიციაში რო თვითონ არიკოვით უსუფერძეზე ლაპარაკო თვითონ წარაფე პარლამენტის თავმჯდომარე პატარა ფამდეობა ისე რამაზად ლანძღავენ ერთმანეთს და ყველა მართალია საქართველოს ესე გამოდის რა ჩვენო ხალხი დამნაშავეები ვისაც ესე ფაქტურად ადამიანები დღეს ჩვენ ვიკრიბებთ მეცნიერებს, ხო ამბობთ ჩვენ არაფერი არ გვინდა. ჩვენ არ მოდივართ ხელს მეცნიერებს, ხელისუფლებაში არ გვინდა, მოსო ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ის ზალები მოვიდნენ ის პარტიები, რომლების აღიარებენ რომ აი ეს პროგრამა მაგრამ კარგია და ჩვენ მას განვახორციელებთ. ჩვენ მეტი არაფერი არ გვინდა, ხო? ესე იგი და როგორ ესე არის ხალხი რომელსაც მე თუ არ ვიქენ აი ზუსტად ის ხალხი რომელსაც ძალიან და ხელისუფლებაში მოსვლა ისინი არ შეიძლება იყოს ხელისუფლებაში ეს საშიშია ეს ქვეყნის შეურაცხყოფა ქვეყნის მე ისაც ვთქვი მაგ მოსმენი რომ ერთ-ერთი პრეზიდენტზე თქვა რომ ის თუ არ იქნა პრეზიდენტი ქვეყანა დაიღუპება ნუ ეს ესეთი გამონათქვამი რას ნიშნავს არ ვიცი მე რას ნიშნავს ან ესე გადააყოლეს სკამების ბრძოლას კამების ბრძოლას საქართველოს ფაქტიურად ესე იგი ბრძოლობენ როგორი დარჩენ ხელისუფლებაში და აბერტი ჯარში წასვლასავით იყო სულხელფასოდ იყო და ემსახურა საქართველოს 4 წელიწადი ისე რომ მინიმალური ხელფასი ჰქონდეს და დღედაღამ იმუშავა. ე ბატონო ამირა თქვენ იცი ძალიან კარგად რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში პარლამენტის წევრებს და დეპუტატებს ხელფასი არ ეძლევათ.
ჩვენი დაძმობილებული ქალაქი ამერიკაში რო ჩავედი, არაფერი ქალაქის მერსაც ხელფასი არ აქვს. საგრებულოს ზე ჩვენთან წარმოუდგენელია ეს რაც ხდება, ამის გაძლება ის შეუძლია რომის ესე და ამის გამოა რომ დიდი ტოლვაა ხელისუფლების კენტრო იყარი ფული, ვიდრე ფული არის პოლიტიკაში და ფული არ არის განათლებაში, ფული არ არის კულტურაში, ფული არ არის ეკონომიკაში, ფული არ არის მედიცინაში, ფული არ არის სოფლის მეურნეობაში, ვიდრე ეს არის და ვიდრე შენ თვითონ კი არ ქმნი არამედ გარედან შემოგაქვს სესხი, გაგთავს გზა, აკეთებ რაღაცას და ამის გამო ბიუჯეტი ივსება თუ რაღაცა ელემენტარული რამეები სესხებითა, ეს ქვეყანა წინ ვერ წავა. გამურიცხული ეს. ჩვენ ბოლოსკენ მიდის ახლა ჩვენი საუბარი. ხედავთ როგორი სერიოზული მეცნიერები მოაზრული ადამიანები ხოს. მე ესე იგი შემთხვევით არ მომიტანა ბატონებო აქ, იმიტომ რომ თანაც ნახეთ როგორ სიტყვა, ბუნებრივი სიტყვა, როგორ გამოვიყენოთ ქართულმა კაცმა ეს დაწერა. და ქართულ კაცს ეუბნებიან რომ თქვენ რაც გააკეთეთ ენერგეტიკაში, ანუ ჰაერისაგან პრაქტიკულად დაასაბუთეთ რომ არ ჭირდება ეს გენსები და როგორც იყვიან ეს გასადენები და მილსადენები და არაფერი არ ჭირდება და ანუ თქვენი პოზიცია რა არის რომ ესე იგი ამ საუკუნის ბოლოს ასეა ხო თქვენი პროგნოზი? ამ საუკუნის გასაგებია რომ ჩვენ შეიძლება არ ვიყოთ მაშინ ამ საუკუნის ბოლოზეა ლაპარაკინო ხა 70-80 წელია დარჩენილი, მაგრამ თქვენ ამბობთ იმას რომ აბსოლუტურად არავით არის ისინი საჭირო ესენი არ იქნებოდა თუ ბუნება სწორად მოიქცევით, ბუნება ჩვენ გაცილებით მეტ ახალ რამეებს მოგცემს, ახალ ძალ ენერგიას მოგცემს, ახალ ძალას მოგცემს და ახალ საშუალებებს მოგცემს უკეთეს ცხოვრებისთვის. მინდა ვისაუბრო ნამოცერით და რატომ საერთოდ შევეხეთ რეწვე. მანოს ჩვენი მეცნიერებათა ეკოლოგიის მეცნიერებათა აკადემიის საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის მეცნიერთა მრავალწლიანი კვლევებით დადგენილია რომ ნუ ჯერ მსოფლიოში დათვლის ეფექტია და რომ აისბერგები თნება და ზვიგენის აღწევის საფრთხე და ასე შემდეგ ცნობილია, მაგრამ თვითონ კავკასიაში უკვე 30%-მდე მყინვარების გარშემო 30% დაპატარებულია ნახევარსაუკუნეში და ასეთი ტემპით თუ წავიდა ეს პროცესი, დათბობის პროცესი იწვევს ამ მყინვარების გაჩქარებულ უღობას და მყინვარები თუ შემცირდა, მდინარეების დეფიციტი იქნება მერყევი. რას იმას ნიშნავს, რომ ესაც იქნება წვიმები, მდინარეები მოდიდება და თუ არ იქნება წვიმები, პინვარი თუ არ აფინვარი ასაზღვრებს მდინარეებს და ის თუ აღდგება ნენეის სუდნება თეცეს განმოგვეშ და სამარაგებს თუ პინვარი არ იქნება მდინარეები დავნენ მინიმუმამდე, ეს რას ნიშნავს, ხან მოდიდება და ხან საერი იქნება, რაც იმას ნიშნავს, რომ ჰიდროელექტრო სადგურები სტაბილურად ვეღარ იმუშავებს. შემდეგ, ნუ თავისთავად ცნობილია, რომ ნავთო პროდუქტებიც გამოლევადია ამ საუკუნის ბოლოს, ისაც პრაქტიკულად აღარ იქნება დამისადოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ საგურებს და ჰიდროელექტრო საგურებს მომავალი არ აქვს, მაგრამ ისინი რამდენიმე ათეული წელიწადი რა თქმა უნდა კიდევ იმუშავებენ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თუ კი 5 წელიწადში ავაშენებთ რომელიმე ჰიდროელექტრო საგურს, ის 5-6 წელიწადში ამოიღებს თავისთავად 15-20 წელიწადი იმუშავებს და 2-3-მდე მიცემს ინვესტორს და მე თუნდაც უდანგრეულა, მე ის იმ ხეობას უდაეპატრონება, ის სხვა საქმეზე გადავა, მადნეულებს ასე შემდეგ დაეპატრონება და სხვა საქმეობა დაიწყებს, ხოლო ჩვენ შეგვიძლია ბიტონი არა ეფექტური ჰიდროელექტრო საგნები, რომელიც ცუდად იმუშავებს და აზერბაიჯანის ეკონომიკის მუშაობას და ცალები მილების ასე ნავთობი და გაზი აღარ მოძებნებს და დაზიანებული ჩვენი სამშობლო და ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ასე გავაგრძელებთ, ჩვენ გვინდა რომ ესე იგი კონდეს კარგი ცხოვრება, კარგი ბევრი ძენი და ძენი ეს ცხოვრების ხარისხის მაჩვენებელი პროგრამა თავისთავად, ესე იგი ჩვენ ვცხოვრობ ჩვენი მომავალი ძალების ხარჯზე და თან ვაზავშვებთ ქვეყანას უცხოელ ინვესტორებს, რომლებიც დიდი ფულით შემოდიან იმისათვის, რომ ააშენონ ესეთი ინფრასტრუქტურა, ააშენებენ ისურვიან კაიტანას 3-4 და მოგვიგებენ ეკოლოგიურ ამას. რა ხოლო რაც შეეხება იმას, რაზეც ამ წიგნში საუბარი, მე მინდა თქვა, რომ ეს წიგნი გამოვიდა საავტორო 2012 წელს
და დაახლოებით ერთ წელიწადში დამიკავშირდნენ გერმანელი კოლეგები, მქონდა მიმოწერა მათთან დავმეგობრდი და 2018 წელს გავმიგზავნეს თანადგარი, რომელიც ადასტურებს, რომ გარემოდან მაღალშეიული ენერგიის მიღება და ბატონო თერმორეფისის, რომ ჩერდან ინსტიტუტში პატარა დამადგარი, რომელიც პატარა ნატურას ანათებს, ბოლტნახევარია ძაბვა და მისი ძაბვა არც ერთი მილივოლტით არ შემცირებულა, ერთეიგლე ძაბვა, ესენ კონტაქტები იჟანგება ხანღა, გაფხეკა უნდა და დაადები ისევ ის არის, ისევ ძაბვა გამოიმუშავებს ენერგიას და ეს არის დასტური იმისა, რომ კაცობრიობა შეძლებს გარემოდან ენერგიის მიღებას, ამას აქვს მომავალი თავ ათეული წლები. ჩვენ ვიამაყებთ იმით, რომ საქართველოში შეიქმნა, მარტო საქართველოში არა, იმიტომ თავიდან ამაზე ლაპარაკობდა მაქსველი, რომელმაც თქვა, რომ ეს ისე რამე შეიძლება, მაგრამ დააკრიტიკეს და მისი ნაშრომები ამ მიმართულებით გაქრა ფაქტურად და არ შესულა სახელმწიფოებში და ფაქტურად ისეთ დაუმსახურებლად მისი ეს ნაწილი უარყო კაცობრიობამ და გავიდა აი ფაქტურად საუკუნე ნახევარზე მეტი მაქსველიდან და ხელახლა გაცილებით უფრო მაღალ დონეზე ყველა გასტორებული თეორიულადაც და პრაქტიკულადაც რომ მაქსველი იყო სწორი, რომ ამ ნაწილს მე ვიტყვებათ ნამირან, ეს დაასაბუთა უკვე ბატონმა ამირანმა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს წიგნი, რომელიც ვაქს აბიუკენში გამოცემაზე რომ არის საუბარი, ეს წიგნი დებს ინტერნეტში და იყიდება, არიცით რამდენი, 70-80 ევრო ეს წიგნი, რომელიც იყიდება. ესე იგი, მაშინ როდესაც ჩვენ თვითონ შეგვეძლო გამოგვეცა ეს და ქვეყნისთვის იქნებოდა ძალიან დიდი ღირსება, ეხლა იქ მიხვდნენ, სააბიუკენში მიხვდნენ, რომ ამ წიგნის გამოცემით გამომცემელიც მოიგებდა, მსუბრიო მოიგებდა, ჩვენ ვერ მივხვდით ამას ყველაფერს, მაგრამ ჩვენთან, როგორც ითქვენ, აი მეცნიერებისადმი არის არაკეთილი დამოკიდებულება, აღარ მინდა ვთქვა, რომ აგდებული, არაკეთილი დამოკიდებულება, ხელას გონია, რომ თვითონ არის ეს ერმიაგერ, მაქვს დოკუმენტი ხელთ და დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, ბატონო ამირან, რომ აი ასეთი წერილი ხარიბაშვილისა და გარემოს დაცვის სიმაზე დაიწერა, აი ნახეთ როგორი ორი რამე სამიგითხავ, რომ ეკოლოგიასთან დაკავშირებით არის და არა მარტო ეკოლოგიასთან. პირველი, უკანასკნელ წლებში ჰიბრიდული და ელექტრო ავტომობილების ინტენსიური შემოტანის შესაბამისად კვეტრად გაიზარდა მავნე ნივთიერებების შემცველი აკუმულატორების ემისია, რომელთა მოხვედრა გარემოში გამანადგურებელ საფრთხეს უქმნის ჩვენ სასიცოცხლო გარემოს. მეორე, ასეთ ვითარებაში, როდესაც მსოფლიოს ენერგეტიკაში მზის, ქარის და მწვანე ენერგეტიკის ხვედრითი წილი 30%-მდე იზრდება, საქართველოს ენერგეტიკის განვითარება უკანასკნელ 10 წელიწადში მნიშვნელოვნად ჩამორჩა ამ ტენდენციებს, შედეგად მივიღეთ ისეთი ეკოლოგიური და პოლიტიკური ეკონომიკური საფრთხეები, როგორიც საზოგადოებისათვის ნათელი გახდა თუნდაც ნამახვანის ელსადგურის პროექტთან დაკავშირებით. გაბედული დასკვნა აქვს ორი გაკეთებული და თანაც იცით როგორ არის. აი ახლა ამ დღეებში გამოაქვეყნა გაერო-დაერომ, რომ შემოწმებული პროდუქტების ძალიან დიდი ნაწილი ჩვენთან არის დაბინძურებული. რატო ეს დაბინძურებული? და ახლა როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ ორგანულ პროდუქტებზე გადავდივართ, ამ ორგანულ პროდუქტებზე გადასვლას მით უფრო ჭირდება ეს ამ კანონების მიღება, რომელსაც თქვენ თავაზობთ ეკოლოგიის მეცნიერებათა აკადემია და თქვენ პირადად, თქვენი ინიციატივა ეს თავაზობთ ხელისუფლებას, რომ თქვენ წარმოგიდგენიათ, ჩვენთან შემოდის ძალიან ბევრი ამდენი მანქანა ცოტა ქვეყანაში ხართ და ამავდროულს ხელმანქანა არის ძველი და ამ ბუნებაზე ზემოქმედება არის მძიმე და თუმცა თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რომ აკუმულატორები, რომელიც გვაქვს იქ შინ სიმჟავეებია, ისეთი სიმჟავე, რასაც გვია, რომელიც არის მომწამლელი, ანადგურებს გარემოს, ანადგურებს და ამისი თვით ეყოველი ცალი უნდა იყოს აგრიცხვაზე, ასეა გერმანიაში, ასეა სხვაგან, აგრიცხვაზე უნდა იყოს და რო შემოიყვანე მანქანა, რო შემოვიდა აკუმულატორით, მაშინ რამდენი სიმჟავეც იყო, იმდენი სიმჟავე უნდა დამატულებიოსა ჩააბარე. ასე საქართველოში აბსოლუტურად ყველაფერი არის მიტოვებული. ამის გამოა, რომ ჩვენ გვიჭირს ვაღიაროთ საქართველოს თაფლის ცივილიზაციის ქვეყანა. ამის გამო გვიჭირს ძალიან ბევრი პროდუქტის გარეთ გატანა. აი ძალიან ბევრი რამ არის, რომელიც გადასადგმელია ეს ნაბიჯები და რამდენი ხანია მეცნიერები ამაზე საუბრობენ. საუბრობენ დიდი ხანია. მე ვამაყობ იმით, რომ
ასე იგი ქვეყანას ყავს ძალიან სერიოზულად მოაზროვნე დიდი პოტენციალის მეცნიერები. მაქსველის თეორია განავითარა. ამირან აქციაურ მაგერზის ეს კაცი. სადმე ძებს რამეს? როცა აგერქვს ეს ხალხი, ამ უდიდეს პატრონს მიაგებენ ქვეყნის გარეთ და აი აქ ყველაფერს უხურავენ, ვისი გაკეთებაც უნდა და ჭკუა გამოიყენეს მისმა კოლეგებმა სომხეთში და სომხეთში და აგუზნებიეს ინსტიტუტი წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ რა არის ამიტომ მე გვიკვირს რომ ისინი გვიკვირს იმიტომ რომ წაიღეს ეს ძალიან ბევრი რა მაგრამ თუმცა ეუბნება რომ ენერგეტიკა რაც მე მაქვს გამოკლებები ყველაფერი ეკუთვნის საქართველოს და ყოველ საქართველოში უნდა ჩატარდეს და მოვა ეს რომ მე ჭარ ვეპარება ამაში მე მინდა იმედითაც ვარ როცა ასეთი ადამიანები ხავს ის სიგნები რომელიც წინა გადაცემაში მოვიტანე აი აგერ ყველა პიროვნებას უკვე ხვდებით ისაც ისაუბრა ჩვენთან ბატონმა ზურაბ ხონელიძე ეს უმნიშვნელოვანესი რამეები ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნებაა ისაც ჩვენ ვთქვი რომ ამ დღეებში გვექნება ჩვენ შეხვედრა ბატონ სოსო არჩვაძეს მოვიწვევთ აქ ჩამოვიდა უცხოეთიდან ქალბატონი ლელა კუხიანიძე მასთან ერთად გვექნება იმიტომ რომ მას ძალიან დიდი ურთიერთობები აქვს შვედეთში რა არის რა ხდება როგორ არის მე მსმოჩორის ძალიან ერთმა პიროვნება მოსე ბოროდა რომელიც არის საქართველოში დაბადებული ცხინვალის დაბარაგობის ქართულად 42 წელი საქართველოში ცხოვრობს დღეს გერმანიაში ცხოვრობს და თვლის რომ ის არის საქართველოს ებრაელი და თავაზობს თავის მოსაზრებებს ვთქვათ ევროპასთან დაკავშირებით და იგივე ახლა მე ადრე თქვი და გამომჩა ეს მაგრამ ბატონ გიორგი ბერეჟიანთან მქონდა დღესაც საუბარი მე დაუცებული ვარ როგორი შეფასებები აქვს ბატონო რა გადაუტანია ამ კაცის ციხეში ეს ერთ-ერთი სერიოზული მოაზრონე კაცია რა გადაიტანა ციხეში და მე მინდოდა რომ ბატონ ლელა კუხიანიძის ან ბატონი მოსე ბოროდას მონაწილეობით აი ეს ყოფილიყო ბატონი გიორგი ბერეჟიანიც მოესმინათ რა გადაიტანა მან ციხეში და რაც ამბობს მე სუბუკად გამივლიაო კიდევ ციხე სუბუკად და დღეს როდესაც ევროპაში არიან ადამიანები რომლებიც ამ პოლიტიკოსებს იცავენ და ამ პოლიტიკოსების მიმართ კეთილი განწყობა აქვს ბატონი ბერეჟიანი სვამს კითხვას და არა მარტო ის და სხვები სვამენ ეს არის ევროპა ჩვენ ვიცით ევროპული ღირებულებები რომელიც ძალიან გასხვავდება ევროპარლამენტის ღირებულებებისგან ჩვენ მინდა ევროპული ღირებულებები ჩვენ ცხოვრობდით ევროპული ღირებულებებზე დაკნობით ამიტომ ვთქვი რომ ერგნეთის ბაზრობა არ არის ევროპული ღირებულება და აი ამიტომ გამოვდივარ ერგნეთის ბაზრობა დღეს არის თასით მიარტყა ძალიან დიდი სიმდიდრე რუსეთს და უთხრა რომ აი ბატონო თქვენ ვერ გაგავთ ვერაფერი მე გაგიხსენით აგერ ერთი ადგილი მოიტანეთ რაც გინდათ აქ ვიყიდით ჩვენ ვითომ საქართველოსია და დავიტანთ ქვეყნის გარეთ მე შეიძლება არ ვიყო იმ სანქციების მომხრე რომელიც ვთქვათ დაადეს და ამას უკვე ამერიკაში დაიწყო დიდი მოძრაობა და ამბობენ რომ რუსეთი უფრო ძლიერდებაო და ამის მაგალითი არის რა სტალინმა ჩაკეტა საბჭოთა კავშირი და როცა ჩაკეტილი იყო საბჭოთა კავშირი უფრო განვითარდა მაშინ მან თქვა რომ ერთი 10 წელი მჭირდებაო მაგრამ მე აღარ აცოცხლეს 10 წელი მინდა მე კიდე და მე უკვე სოფლიოში ვეღარავინ ვეღარ მივა საბჭოთა კავშირთან და მე სტალინმა ის 10 წელი ვერიცოცხლა დღეს რეალურად ამერიკელი მეცნიერები აკეთებენ დასკვნას ეხლა ამას რო იტყვი ასე უნდა შეგეშიდეს მაშინ იქნება ამერიკელი მეცნიერები აკეთებენ დასკვნას რომ ასე იგი 5 წლის შემდგომ ევროპა იქნება თუ არა საეჭოა, ნატო იქნება თუ არა საეჭოა, ეს ზამთარიც ევროპას იქნება ძლიერი, 5 წლის შემდგომ ყველაზე ძლიერი სოფელი მეურნეობა და ორგანული პროდუქტები და იმუნიტეტი ეკნება რუსეთს. ამას ერენ ამერიკელი მეცნიერები. იმიტომ რომ ყველაფერი ნედლეული მათ აქვს, ყველაფერი იქ არის, ყველა მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა მიმტკიცებდა მე გუშინ ერთი პიროვნება, რომ აი თუნდაც რა ასე რო არისო, ჩვენ რუსეთთან უნდა ვიყოთ, ჩვენ უნდა ვიყოთ საქართველოსთან. ჩვენ უნდა ვიყოთ საქართველოსში. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენ ვარ დიდი წარსულის მძიმე რეალობის, მაგრამ დიდი მომავლის ქვეყანა. დიდი მომავლის ქვეყანა საქართველო იქნება მაშინ, როდესაც ჩვენ არავის არ მივიკედლებით და ქართული მხოლოდ ქართული გზა და ევროპის გადარჩენა. და ევროპა არის ჩვენში. ევროპა არის ჩვენში. ჩვენში და სულში ადამიანში. ჩვენი ფასეულობები საუკუნეების წინ იყო ევროპული და ჩვენში ევროპაში არის და ჩვენ ასაცული და შესაცული ევროპელი არის. მაგრამ უნდა ვიყოთ ბატონო ამირან თქვენის ნებართვით ამ წერილს თქვენ გამომიგზავნეთ როგორ ჩვენ და დავდეთ საიტზეც საცივილიზებული სახელმწიფოსგან საიტზე რომ ბევრს კონდეს საშუალება წაიკითხოს. არავით არის საშიროება, არავით არ უიმედება იმედი და ამ შემოდგომაზე მეცნიერები ძალიან ბევრ კარგ რამე შემოგთავაზებენ. მოისმენს ხელისუფლება, მოიგებს ხალხიც ხელისუფლებას
არ მოისმენს წააგებს ყველა, მაგრამ მეცნიერებმა არ უნდა დაუშვან, რომ წააგოს ხალხმა. მეცნიერებმა უნდა იმოქმედონ იმისთვის, რომ მოიგოს ხელისუფლება მას, ოპოზიცია მას, ხალხმაც. მაგრამ თუ არ უნდა ოპოზიციას ეს გზა, მაშინ წააგოს ოპოზიციამ. თუ არ უნდა ეს გზა ხელისუფლებას, წააგოს ხელისუფლებამ. მაგრამ არავითარ შემთხვევაში ხალხმა. ამიტომ ამ ჩვენი პოზიცია არის რა, ქვეყნის გადარჩენის ფორმულა არის ხალხის და მეცნიერების ერთობაში. ქვეყნის გადარჩენა არის ქვეყანაში ვინც დავჭით და ქვეყნის გარეთ ვინც არის წასული, ჩვენი ერთობა მეცნიერულ პროგრამებში. და ამას ჩაუდგა სათავეში ძალიან კარგად ჩვენი წევრი ქალბატონი ლუარა იჟარაძე, მიხარია ძალიან საინტერესო და კარგად აკეთებს, ძლიერდება ეს გუნდი. დღეს ისეთ მიმართულებას ნახე ბატონი დავით ნოღაიდელის, ძალიან მომცა მიმართულებას და უნდა ვიყოთ ძლიერად, უნდა ვიყოთ მაგრად. საქართველო არის დიდი სულიერი მისიის ქვეყანა და ჩვენ გვევალება, რომ ვინმეს კი არ გავეგოთ ფეხვეს, ჩვენი სულიერი ეს მსოფლიო ისტორიული მისია შევასრულოთ. ანუ რასაც ქვია, ქართველთა სულიერი მისია. დიდი მადლობა. მადლობა.